თბილისის დროის 9 საათია და პირველ არხზე ახალი კვირა იწყება. ახალი კვირის ჟურნალისტური მოკვლევა, ფინანსური მახეთუ მკურნალობა თანამედროვე მეთოდით. ამოშვიდობის მე იმედადარსალია ვარ და თქვენ ახალ კვირას უყურებთ. ახალი კვირის ჟურნალისტური მოკვლევა. დაღლითობა თუ ზრუნვა თქვენ ჯანმრთელობაზე. კლინიკა თბილისში, სადაც თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობას საეჭვო აპარატით ადგენენ. მარცხენა ჰემისფეროში როგორც ასეთი შეიძლება ფიქსირდებოდეს ჟანგბადით მომარაგების შეფერდება. მეტპერსონალი, სამედიცინო განათლების გარეშე და უშედეგო პროცედურები. უფასო დიაგნოსტიკა, რომელიც განვადებით სრულდება. 1800 ლარის შემთხვევაში გადავანაწილოთ 24 თვეზე, სადაც მოუწევს 82 ლარი. ფინანსური მახეთუ მკურნალობა თანამედროვე მეთოდით. საერთაშორისო ანგარიშწორების ბანკი ცხინვალში, რომელიც რუსეთმა უკანონო ფულადი გადარიცხვებისთვის შექმნა. ბანკი რეალურად არსებობს, თუმცა ადგილობრივი მოსახლეობისთვის მათი სერვისები აბსოლუტურად მიუწვდომელია. კრემლი ცდილობს მის მიერ ოკუპირებული ტერიტორიები ერთმანეთს ფინანსურად დაუკავშიროს. რა ტრანზაქციებს ახორციელებს ცხინვალში სტალინის ქუჩაზე მდებარე ბანკი, ვინ კურირებს ფინანსურ ოპერაციებს და რა უჯდება კრემლს სეპარატისტების მხარდაჭერა. ახალი კვირა ბედუინების ძიებაში. Там სხვა გამოძებნა არ არის. უდაბნოში დაკარგულებმა ბედუინებს მიაგნეს. ბედი ხელტი, უდაბნო იერუსალიმიდან რამდენიმე კილომეტრში და ბედუინების ყოველდღიურობა, რომელიც ტურისტების მარშრუტზე გადის. ბედუინების ერთი დღე ახალ კვირაში. ახალ კვირის გუნდი დღეს ასევე წარმოგიდგენთ. ვენეციის კომისიის ნაწილობრივ გათვალისწინებული რეკომენდაციები პარლამენტმა საერთო სასამართლოების შესახებ კანონი მიიღო. ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინების რა პრაქტიკაა საქართველოში? სხვადასხვა დროს მიღებული რჩევები, გათვალისწინებული თუ გაუთვალისწინებელი რეკომენდაციები და პოლიტიკური საფასური, რომელსაც ქვეყანა სხვადასხვა ეტაპზე იხდის. რუსეთს ნოემბრიდან შიდა საკუთარი ინტერნეტი ექნება. დუმის მიერ მიღებული ახალი კანონი, რომლის თანახმად ინტერნეტი საერთაშორისო ქსელებს გამოიყოფა და სუვერენული ინტერნეტი შეიქმნება. ვლადიმერ პუტინი საკუთარ მოქალაქეებზე ტოტალურ კონტროლს ამღარებს. აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული ადამიანების მიერ შექმნილი პროექტი აქ ჩემი სახლია. ახალ ინტერნეტ პორტალზე განახლება ჯი აფხაზეთის შესახებ საარქივო მასალების განთავსება უკვე დაიწყო. ვირტუალური სოფლები, კონკრეტული ოჯახების ისტორიები, ადამიანები, რომლების ქვეყნის უახლესი წარსულის რეალურ ისტორიას ქმნიან. ახალგაზრდა მორაგბე, რომელიც 80 ბავშვს ავარჯიშებს. საფრანგეთიდან საქართველოში დაბრუნებულმა სპორტსმენმა საკუთარი სახსრებით გუნდი დაარსა და საზღვარგარეთ მიღებულ გამოცდილებას ქართველ ბავშვებს უზიარებს. ერეკლეს დიდი გეგმები და რაშების სპორტული მომავალი. ვინ იყო პარიზიდან საქართველოში დაბრუნებული პირველი ქართველი ქალი, ვინც ფემინისტური ორგანიზაცია დაარსა და რომელმაც 1905 წელს თბილისის საბჭოს არჩევნებში მონაწილეობის მოთხოვნით მიმართა. რა საქმიანობდა ქალთა თანასწორობისა და უფლებების დაცვის ორგანიზაცია და რა ბედი ეწია მას. გადაცემას ვიწყებთ ახალი კვირის ჟურნალისტური მოკვლევით, რომელიც თბილისში მოქმედი ერთ-ერთი სამედიცინო კლინიკის მუშაობას ეხება. დაღლითობა თუ თქვენ ჯანმრთელობაზე ზრუნვა, ამ შეკითხვაზე პასუხი თავად გაეცით, ჩვენ მხოლოდ ფაქტებს და ისტორიებს მოგიყვებით. რამდენიმე კვირის წინ მოქალაქეები დაგვიკავშირდნენ, რომლებმაც ერთ-ერთი სამედიცინო კლინიკის დაღლითურ სქემასა და ფინანსურ მახეზე გვიამბეს და გვითხრეს, რომ უფასო გამოკვლევაზე კლინიკაში მიწვეული ადამიანები სახლში ბანკის ვალებით დაბრუნდნენ. მათი მოყოლილი ისტორიები იმდენად საინტერესო აღმოჩნდა, რომ გადავწყვიტეთ ჟურნალისტური მოკვლევა ჩაგვიტარებინა. კლინიკას პაციენტის რანჩი ახალი კვირის ჟურნალისტები ესტუმრნენ და საკუთარი თვალით ნახეს რა ხდება იქ. სოფო ზედელაშვილის და გიორგი კიკვაძის რეპორტაჟი. ახალგაზრდა ბიჭი ხარო და ესა მამა თუ არ გიშველაო, რავი შვილები და რავი რა აღარი ფიცა. ჩვენი რესპონდენტი მკურნალობის იმ უშედეგო კურსზე გვიყვება, რომელიც სარეაბილიტაციო მედიცინის ცენტრში ცოტა ხნის წინ გაიარა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებული ინფორმაციის გამო მის სახეს ჩვენ ვერ გიჩვენებთ, თუმცა შეგვიძლია გიამბოთ უცნაური ისტორია, რომელიც კლინიკაში უფასო გამოკვლევაზე მიწვეულ პაციენტს შეემთხვა. ჯესტები იყო, ხელები, ფეხები დავაწყე. ხერხემალზე თქვა, რომ პრობლემა ისა გაქვს, ანთებაო. რო ახლა ერთი ოთახი რო იყო, შევა რაღაცა იეჭო, რომ რაღაცა აფერისტები არის. ვახლა კლინიკაში რა ვიყო.
ყველა ჩატარებული პროცედურის სახელწოდებას ვეღარ იხსენებს, თუმცა კარგად ახსოვს იმ საუბრის დეტალები, რომლის გამოც უფასო დიაგნოსტიკაზე მისული საბანკო სესხის გამოტანას დათანხმდა. ვაჭრობა მოსულა იქ. 2000 თუ 2500-დან დაიწყეს და ბოლოს 1200-ზე ჩამოვედი თუ რა. ერთი მე მასაჟებს რო ვიკეთებდი, მასაჟები კი მომეწონა, მაგრამ ახლა შედეგი მართლა არ არის რა. იმ ბანკის სესხს ერთ-ერთს ეხლაც იხდი? კი. ერთ-ერთს კი რო. ამავე კლინიკის შესახებ რამდენიმე პოსტი Facebook-ზეც გავრცელდა. ერთ-ერთ მათგანში კლინიკის ყოფილი თანამშრომელი საინტერესო დეტალებს იხსენებს. სქემა ასეთია. კოლ-ცენტრი ურეკავს პაციენტს და ეუბნება, რომ დიაგნოსტიკა უფასოდ ეკუთვნის და აქ იწყება ყველაფერი. დიაგნოსტიკისთვის იყენებენ რაღაც მოწყობილობას, რომელიც 10-დან 9 შემთხვევაში ერთსა და იმავეს უჩვენებს. ჩვენს თავს ვეძახდით დიაგნოსტებს და ამავდროულად არანაირი განათლება არ გვქონდა სამედიცინო კუთხით. მაგრამ სერიოზული სახით უნდა გვეთქვა ყველასთვის, რომ აუცილებლად ესაჭიროება ამა თუ იმ თერაპიის ჩატარება ჩვენთან და ვთავაზობდით კომპლექსურ მკურნალობას, რომლის ღირებულებად შეადგენდა 6000 ლარს. სამედიცინო ცენტრის შესახებ რამდენიმე შეტყობინება ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზეც შემოვიდა. იმხელა თანხა მომთხოვეს, ვუთხარი მე არ მაქვს და თუ შვილი დამაფინანსებს 2 საათისთვის შეგატყობინებთ მეთქი. არაო, ახლავე გადაწყვიტეთო, არ მიშვებდნენ კლინიკიდან. დედას ამდენი პრობლემა აქვს და არ უნდა გადაუხადოსო. 1 საათზე მეტი კოშმარი გავიარე ზეტოლის სახით. ხან რას და ხან რას მთავაზობდნენ. ვუთხარი ჯერ კუჭნაწლავს მივხედავ და მერე სახსრებს მეთქი და ასე არაო. ყველაფერი ერთად უნდა გაიკეთო. 1000-ნაირი რაღაცები ჩამოწერეს. ეს გინდათ, ეს და ესო. კიდევ კარგი ოჯახმა იცოდა სად ვიყავი, თორემ ისეთი შეგრძნება დამრჩა რომ ტუსაღი ვიყავი. კიდევ ერთ პაციენტს, რომელმაც სატელევიზიო ინტერვიუზე უარი გითხრა ტელეფონით გავესაუბრეთ. მე ვუთხარ რომ მეთქი მასტურბაზე მინდა მეთქი, ნაوارებელი ვარ და მასტურბა მეთქი ცუდი მაქვს და შეგიძლია კიო რასოაზიო საუბარიო, მაგრამ მომოტყუეს რა. განვადებით ამაქვს და დამტკიცებული მაქვს იმ ბანკში 1200-ნა. ინფორმაციის გადამოწმების შესაძლებლობა მალევე მოგვეცა, როდესაც ამავე კლინიკიდან ჩემს მობილურზე ზარი შემოვიდა. რა თქმა უნდა, ამ შანსს ხელიდან ვერ გაუშვებდით. იმის გასარკვევად თუ რამდენად შეესაბამებოდა ჩვენი წყაროების მიერ მოწოდებული ინფორმაცია სინამდვილეს, აღნიშნულ კლინიკას პაციენტის რანგში ფარული კამერით მივაკითხეთ. კაბინეტში თეთრხალათიანი ქალი შეგვიწყვა. პირველად იტარებთ ჩვენთან დიაგნოსტირებას. აი ნახეთ ეს არის ჩვენი წელის მალები. აი ეს არის კონტი. ხო, და ეს არის მალები. კონტი იცავს მოდუნებას. მალები ერთმანეთსეთებია და შეგეთ გამაყენები კარგობს ფუნქციას. წითლად რო ჩანს მაგაზე მინდოდა მეკითხა უბრალოდ ეგ ნიშნავს რომ უჩვენებს პრობლემას, ხო? ანთების პროცესს აჩვენებს კონკრეტის პირველი, მეორე, მესამე მალას და მე-9 მალას. ამას უკვე ძალიან უჭერს. აქ ჩანს რომ უჭირს? ამას ხედავთ ახლა? ასე რომ ხერხემაზე არის ცვლილებები, ხო? ჩვენ ხერხემის მიმართულებით რას ვაკეთებთ? ეს არის მიოსტიმულაცია. აი ეს კონტი რაზეც კიდია ჩვენი მალები, ის კონტი რო ამუშავდეს. ჯანმრთელობის შესახებ კომპეტენტურად მოსაუბრე თეთრხალათიან ადამიანს ვკითხეთ, არის თუ არა ის ექიმი. თქვენ თერაპევტი ბრძანდებით თუ ამ მიმართულების სპეციალისტი? დიაგნოსტიკი ვარ და აბა მითხარით რა გაინტერესებთ? ადამიანს, რომელიც საკუთარ თავს დიაგნოზს უწოდებს, სხვა განყოფილებაში გაყავხართ, სადაც უკვე ფინანსურ ნაწილზე საუბარი იწყება. ამ შემთხვევაში გავაკეთებთ 30% დასაწყებას და კიდე ამას თხოვნით შეგავაკეთოთ გავაკეთოთ. ისეთი გამოდის 2100 ლარი. მაგრამ ყველაფერს გავაკეთეთ ამას თხოვნით 1800 ლარი. ზოგადად ვაკეთებთ ხოლმე 10, 20 და 30% დასაწყებას. შემთხვევაში ხოლმე კიდე რაღაცებს ვითვალისწინებთ. ჩვენთან მოგესალმებათ სამაკო განმარტებებიც არის. დაგიხსნით ყველაფერს. ეხლა ამ ეტაპზე რომ ბანკში ფიქსირებული ხელფასი არ მაქვს. ბანკი ცადოთ თუ არ დაგიფიქსა შეგვიძლია ცადოთ რაც არ გერიცხება სიტყვაზე და ხელზე იღებ მიკროსაფინანსი არის ჩვენთან ანუ ბევრი არის ვინც მაგით ცადობს იმიტომ რომ იგივე პირობები ზუსტად მას შემდეგ რაც დეტალურად გიანგარიშებენ თქვენი მკურნალობისთვის აუცილებელ თანხას გადაწყვეტილება სასწრაფოდ უნდა მიიღოთ. რომ მოვიფიქრო შეიძლება ადრე მოგწოდა. დოქტორ. აუცილებლად დღეს უნდა მოვიკითხრათ. დღეს თავდება აქცია გამარჯვება. მაშინ თავ შევიკავებ. ეგეთი შეზღუდული ვარ. რატო იკავებ? ადრე თუ გიან მაინც უნდა. არ ვიცი რაღაცა წავიკითხო თქვენზე, თქვათ აი თქვენ კლინიკაზეც ბევრი ინფორმაცია არ მაქვს.
აი ბატონმა ლევონემ 17 კილო დაიწყო. ჩვენ რაიმე ესთეტიკური ცენტრი არ ვართ, ეს არის კლინიკა, სადაც არიან ექიმები და არის პროცედურები. რამდენად არის კანონთან შესაბამისობაში მსგავსი ტიპის საქმიანობა? ამის გასარკვევად იურისტს მივმართეთ. გამოსაკვლევია რეალურად ამ ტიპის დაწესებულებებში რამდენად ხორციელდება სამედიცინო საქმიანობის მიწოდება შესაბამისი სერტიფიცირებული ექიმების მხრიდან. თუ მომხმარებელს აქვს იმის შინაგანი რწმენა, რომ ის მიდის სამედიცინო დაწესებულებაში სამედიცინო მომსახურების მისაღებად, მაშინ მან რეალურად უნდა მიიღოს სამედიცინო მომსახურება იმ სტანდარტებით, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ და ზოგადად მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად არის დანერგილი ჩვენს ქვეყანაში. თუ ამგვარ მომსახურების მიღებას არ აქვს ადგილი, მაშინ შეიძლება ეს ხელშეკრულება ზეპირი იქნება თუ წერილობით, რომელიც გაფორმებულია ამ ტიპის კომპანიასთან, ატარებდეს მოტყუებით დადებული გარიგებების ელემენტებს და ამ ტიპის გარიგების ბათილობის საკითხი დადგეს უკვე სასამართლო ეტაპზე. როგორ აკონტროლებს სახელმწიფო ჩვენს ქვეყანაში მოქმედი სამედიცინო დაწესებულებების საქმიანობას? ამის გასარკვევად ჯანდაცვის სამინისტროს მივაკითხეთ. იმ შემთხვევაში, როდესაც დაწესებულება რაიმე რისკის შემცველ საქმიანობას ახორციელებს, ის ვალდებულია დატოვოს შეტყობინება ჯანდაცვის სამინისტროში, რის შემდეგაც სახელმწიფო მას შერჩევითი კონტროლის წესით ამოწმებს. თუმცა მონიტორინგი შესაძლოა გადაუდებელი წესითაც განხორციელდეს. თუ გაჩნდება რაიმე ეჭვი უკანონო საქმიანობისა, ან გაჩნდება ეჭვი იქ დასაქმებული პირებისაგან არაკვალიფიციური სამედიცინო საქმიანობის განხორციელების თაობაზე, ხდება სამუშაო ჯგუფის შესვლა, დაწესებულების შესწავლა და თუ აღმოჩნდება, რომ დაწესებულება აწარმოებს უკანონო საქმიანობას, დგება ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი და ეს გადაეგზავნება სასამართლოს და სასამართლო უკვე იღებს გადაწყვეტილებას კონკრეტული დაწესებულების და ჯარიმების თაობაზე. ყველა კითხვაზე საბოლოო პასუხის მისაღებად ცხადია თავად სამედიცინო ცენტრსაც მივაკითხეთ, რომელმაც მისაღებში მომსახურებით კმაყოფილი 10-მდე პაციენტი დაგვახვედრა. მათ შორის რამდენიმე ცნობილი ადამიანიცაა. მორგებულია პაციენტზე, ასე ვთქვათ. მე ძალიან მომწონს. თქვენს შიდა განვადებით სარგებლობ. სარგებლობ, რა თქმა უნდა, იცით რა არის, ხა, როდესაც მეოთხედ გავთხოვდები მილიონერზე. მერე აღარ ვისარგებლებ და ჯერჯერ ვისარგებლობ. ეს განვადება არის ძალიან კარგი. იმიტომ რომ რაც ვაგვირდები მე, რაც მე აქ მოვედი, ხო? სულ ემატება და ემატება ადამიანები, რომლებსაც სურთ ჯანმრთელად ცხოვრება. ქირურგი მერაბ ფაჩუაშვილი ამჟამად ოზონოთერაპიაზე მუშაობს და ამ პროცედურის ღირსებებს დეტალურად გვიხსნის. სპეციალური აპარატი არის, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ჰაერიდან ავიღოთ ჟანგბადი, შემდეგ ეს ჟანგბადი მიეწოდება ოზონატორს, ოზონატორი გვაძლევს სუფთა ოზონს, რომელიც აირის სახით შედის ფიზიოლოგიურ ხსნარში. რამდენად ეთიკურად გეჩვენებათ ადამიანი, როდესაც აქ მოდის და რაღაც კონკრეტულ პროცედურებს უნიშნავენ და აქვე განვადებას უკეთებენ და ეუბნებიან, რომ ეს აუცილებლად უშველის, არ არის ეს ირიბი ზეწოლა, ჯანმრთელობას ეხება ხო? თანახმად. ბევრად არ არის ეთიკური, მაგრამ რა უნდა ქნას ადამიანმა, რომელიც არ იცის ამა თუ იმ განგინად გამოკლების, გინდათ უკანალობის მეთოდის სატარდება, როგორ ტარდება. ეხლავე დღეს არ აირჩევ ხვალ ეს აქცია. ჩემთვის ეს მიუღებელია. მე აქ მხოლოდ ვარ ჩემს უკანალობის მეთოდზე პასუხისმგებელი. საქართველოს პატრიოტი ვარ. კლინიკის დირექტორი საქართველოსა და რუსეთის ორმაგი მოქალაქე სერგეი რუდენკო აღიარებს, რომ დიაგნოსტების ნაწილს სამედიცინო განათლება მართლაც არ აქვს. ქუჩაში ხალხს თუ შევხედავთ, მიხვდებით, რომ მათ უმრავლესობას ზედმეტი წონა აქვს და ხშირია ხერხემლის პრობლემები. ამიტომ არის, რომ დიაგნოსტიკა ხშირად პრობლემებს სწორედ ამ ნაწილში გვიჩვენებს. დიაგნოსტიკა მხოლოდ მიმართულებას გვაძლევს, ის არ სვავს დიაგნოზს. ეს აპარატურა სხვა ორგანიზაციების მიერაც გამოიყენება თავისუფალ გაყიდვაშია და ნებისმიერს შეუძლია იყიდოს. თუმცა მეორე მხრივ ეს არ შედის მინისტრის და სამინისტროს დადგენილებით ჩამოთვლილ იმ აპარატურაში, რომელიც კონკრეტულ საკითხებში გამოიყენება. დიახ, ეს არ არის სამედიცინო აპარატურა, ის ფიტნესის და გამაჯანსაღებელ ცენტრებში გამოიყენება. სამედიცინო აპარატურის ჩამონათვალში ის არ არის შეტანილი, თუმცა ამის მიუხედავად წონის დინამიკის კონტროლისთვის მას ენდოკრინოლოგები ხშირად იყენებენ. თქვენს პაციენტებს თუ უხსნით ხოლმე, რომ ეს არ არის სამედიცინო აპარატურა. დიახ, ჩვენ ვუხსნით, რომ ეს არ არის სამედიცინო
აღნიშნულ აპარატურა, თუ კი გვეკითხებიან და ვუხსნით, რომ ეს დიაგნოზი კი არა მხოლოდ მიმართულებაა. ამ დიაგნოსტიკის შემდეგ გამიშვეს კონკრეტულ პროცედურაზე, ხო, როგორ შეიძლება ყველას ეს ერთნაირად ეს პროცედურა ესაჭიროებოდეს. საქმე იმაშია, რომ ოზონოთერაპია ისეთი პროცედურაა, რომლის ჩატარებაც პრაქტიკულად ყველასთვის შესაძლებელია. სასარგებლოა. ინტერნეტ სივრცეში მარტივად იძებნება ვიდეო, რომელშიც მედცენტრის სახელწოდებით ცნობილ ორგანიზაციაში რუსეთში სპეცდანიშნულების რაზმი შედის და კლინიკის თანამშრომლებს აკავებს. კადრებში კარგად ჩანს ზუსტად იმ ტიპის სადიაგნოსტიკო მოწყობილობაც, რომელზეც ცოტა ხნის წინ ვსაუბრობდით. რუსეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ქალაქ პენზაში დააკავეს თაღლითობაში ეჭმიტანილი კლინიკის ხელმძღვანელები და თანამშრომლები, რომლებიც უფასო დიაგნოსტიკაზე მიწვეულ ადამიანებთან მოტყუებით აფორმებდნენ ხელშეკრულებებს. იმ საბაბით, რომ მხოლოდ ამ დღეს და ამ კონკრეტული პაციენტისთვის მოქმედებდა ფასთაკლება. ამასთან მოცემულ ორგანიზაციაში დიაგნოსტირებით დაკავებულ პირებს მედიცინასთან არავითარი შეხება არ ჰქონიათ. გულწრფელად გეტყვით, მეც მაქვს ნანახი ეს ვიდეოები და ძალიან განვიცდიდი, რომ ჩვენი მათთან გაიგივება არ მომხდარიყო. ჩვენს კომპანიას ამ კლინიკებთან არავითარი კავშირი არ აქვს. რამდენად ეთიკურად მიგაჩნიათ ადამიანის გაყვანა ფინანსურ განყოფილებაში და პლუს ამ ფინანსური ხელშეკრულების იქვე გაფორმება სამედიცინო დაწესებულებისთვის, პლუს ისეთ პირობებში, როცა ამ ადამიანის ჯანმრთელობას ეხება საქმე და როცა ვეუბნებით, რომ ეს მისთვის არის უნიკალური შესაძლებლობა და მეორედ აღარ ექნება ასეთი შესაძლებლობა, რომ მისთვის ასეთი ხელსაყრელი ხელშეკრულება გააფორმოს. ხომ არ არის ეს ირიბი ზეწოლა პაციენტის ნებაზე? Хороший вопрос. კარგი კითხვა. მე არ ვიცი თბილისში არც ერთი კლინიკა და არც ერთი ორგანიზაცია, რომელიც დაინტერესებული არ იქნებოდა გაყიდვებით. ის რომ ჩვენ ადამიანს მკურნალობაში თანხის გადახდას ვთავაზობთ, მე ნორმალური მგონია. მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი საბაზისო კურსების დიდი ნაწილი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციების საფუძველზეა შედგენილი. ჩვენ პაციენტს გადახდის სხვადასხვა ფორმას ვთავაზობთ. შეიძლება ერთბაშად გადაიხადოს, შეიძლება ორ თვეზე გავუყოთ, ან 24-ზე. შესაძლოა ზოგიერთი კლინიკა ხელშეკრულებების გარეშე მუშაობს, მაგრამ მე ეს არასწორი მგონია. ორი შემთხვევა შემიძლია დაგისახელოთ. ერთი, როცა ადამიანს ჰქონდა ხერხემლის პრობლემა და ეს კურსი გაიარა და ძალიან უკმაყოფილოა, შედეგი არ აქვს ამ წუთისთვის. ეს თანხაც გადაიხადა, ორი სესხი გააკეთა ამისთვის სხვათა შორის. და მეორე შემთხვევაც ვიცი, როცა ადამიანს შეპირდნენ, რომ ეს ავარიაში მოხვდა ეს ადამიანი და მეხსიერების პრობლემა აქვს და პირდაპირ შეპირდნენ, რომ მას აღუდგება მეხსიერება. ესეთი რაღაცები ხდება, მსგავსი დაპირებების გაცემა და პლუს იქვე განვადების გაფორმება. დაპირებისა და გარანტიის მიცემა მედიცინაში შეუძლებელია, ადამიანის ორგანიზმი მანქანა არ არის, რომ ერთი დეტალი მეორედ ჩავანაცვლოთ. შემიძლია დაუშვა, რომ რომელიღაც თანამშრომელმა რაღაც მსგავსი რამ მართლა თქვა. თუმცა დიდი ალბათობით ის ადამიანი, ვინც ასეთი დაპირება გასცა, უკვე აღარ მუშაობს ჩვენთან, იმიტომ რომ ეს მკაცრად კონტროლდება. ბუნებრივია, როდესაც 2000-მდე პაციენტი ყავდა, მათი რაღაც მცირე ნაწილი შესაძლოა უკმაყოფილო იყოს შედეგებით. ესეთი პრაქტიკა აქ არ არსებობს, რომ სამედიცინო დაწესებულება აქეთ თან ასე დაჟინებით გთავაზობდეს, მოხვიდე. რამდენად სწორია, თქვა, სამედიცინო დაწესებულების შემთხვევაში, აი მარკეტინგის მსგავსი ხერხის გამოყენება. ეს ხო ცოტა განსხვავებული ბიზნესია და მეთანხმებით. კლიენტებთან მუშაობა, ზარები და შეხსენება ეს ნორმალურია და პირიქით, მუშაობის ხარისხზე მიუთითებს. გარდა ამისა, ჩვენს კლიენტებს ყოველთვის შეუძლიათ ზარზე უარის თქვა. რამდენად კანონიერია ყველა ის საქმიანობა, რომლის შესახებაც რეპორტაჟიდან შეიტყვეთ. ამას ალბათ უახლოეს მომავალში ჯანდაცვის სამინისტროსგან გავიგებთ. სახელმწიფო უწყებაში ჩვენ მიერ მოპოვებული ყველა ინფორმაციის განცხადების სახით დატოვება უკვე გთხოვეს. ახლა ხანს გვაცნობეს, რომ ჩვენი რეპორტაჟის ერთ-ერთ გმირს პაციენტს ხერხემლის პრობლემებით გადახდილი თანხა კლინიკამ უკან დაუბრუნა. ჩვენი ჟურნალისტური მოკვლევის შემდეგ იმედია უფრო ფრთხილად იქნებით დანარჩენი ჯანდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმეა. გასულ კვირაში ძალაში შევიდა ბოლო პერიოდის ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი კანონი ცვლილებების საერთო სასამართლოების შესახებ, რაც ნიშნავს, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები უვადოდ დაინიშნებიან. უმრავლესობამ პარლამენტში არც სახალხო დამცველის და არც ოპოზიციის მოთხოვნები გაითვალისწინა. რაც შეეხება ვენეციის კომისიისა და ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების დაცვის ოფისის რჩევებს, აქ მხოლოდ რეკომენდაციების ნაწილი გაითვალისწინა. ქვეყნის მართლმსაჯულების ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი კანონ პროექტი 87 ხმით 33 წინააღმდეგ მიიღეს. საკანონმდებლო ცვლილებებმა პირველი შედეგი ძალიან სწრაფად მოიტანა თავად მმართველი ძალისთვის. საპარლამენტო უმრავლესობა კიდევ ერთმა დეპუტატმა დატოვა.
იმედგაცრუებული დარჩა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელი. ახალი კვირის პოლიტიკური ჟურნალისტი თამთა ჯანაძე ახლა სწორედ იმას გვეტყვის, რას მიიღებს ქვეყანა ამ საკანონმდებლო ცვლილებით. პარლამენტმა ქვეყნისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კანონპროექტი მესამე მოსმენით მაინც მიიღო. ძალაში შევიდა კანონი, რომლის საფუძველზეც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები უვადოდ დაინიშნებიან. საპარლამენტო უმრავლესობის მიერ მომზადებული ცვლილებებით განისაზღვრა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა კანდიდატების შერჩევის კრიტერიუმები და ასევე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ კანდიდატთა შერჩევისა და მათი პარლამენტისთვის წარდგენის პროცედურა. ასევე დადგინდა მოსამართლეთა საკვალიფიკაციო მოთხოვნები. მე უერთდები კანონპროექტის მესამედან მეორე მოსმენაზე დაბრუნების იდეას, იმიტომ კენჭისყრამდე ოპოზიციამ კიდევ ერთხელ მოითხოვა კანონპროექტის მეორე მოსმენაზე დაბრუნება, მაგრამ ამჯერადაც უშედეგოდ. მეორე მოსმენაზე ვერ დაბრუნდა, თუმცა კანონპროექტს დამტკიცებისთანავე რეაგირება მოჰყვა. საპარლამენტო უმრავლესობა კიდევ ერთმა დეპუტატმა დატოვა. ვთვლი, რომ ეს კანონპროექტი თავისი არსით არის ნაღმი, რომელიც იქნება ჩადებული ქვეყნის პოლიტიკური მომავლისათვის. მივიღე გადაწყვეტილება და მე დავტოვე უმრავლესობის რიგები. არადა სამართლიანი სასამართლოს საკითხი, რომ ფართო კონსენსუსის საგნად ქცეულიყო, მმართველმა ძალამ პოზიციის დაფიქსირება ვენეციის კომისიასაც სთხოვა, თუმცა სრული კონსენსუსი არც ავტორიტეტულ ევროპულ კომისიასთან შედგა. კანონპროექტში ვენეციის კომისიის რეკომენდაციების მხოლოდ ნაწილი აისახა. კანონპროექტის მიხედვით უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატს აღარ ევალება საკვალიფიკაციო გამოცდის ჩაბარება. ასევე გათვალისწინებულია რეკომენდაცია, რომელიც იუსტიციის საბჭოს წევრს კანდიდატად წარდგენის შემთხვევაში სხვა კანდიდატების შერჩევა წარდგენის პროცედურებში ჩართვას უკრძალავს. საქართველოს პარლამენტმა არ გაიზიარა რეკომენდაცია იუსტიციის უმაღლეს საბჭოში კანდიდატების შერჩევის დროს ფარული კენჭისყრის გაუქმებასთან დაკავშირებით. ასევე პოლიტიკურ რეკომენდაციად ჩაითვალა ვენეციის კომისიის მოსაზრება მე-9 მოწვევის პარლამენტის მიერ მოსამართლეთა ნაწილის დანიშვნის თაობაზე. საერთო სასამართლოების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებებს პრეზიდენტმა ხელი უკვე მოაწერა. პრეზიდენტის ადმინისტრაცია დარწმუნებულია, რომ პარლამენტმა ვენეციის კომისიის პრინციპული რეკომენდაციები გაითვალისწინა. პრეზიდენტის პათოსს არიზიარებს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელი საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ ეს მიღებული კანონი ითვალისწინებს რეკომენდაციებს, კრიტერიუმებს და გამჭვირვალობას, ჩვენ გამოვხატეთ იმედგაცრუება, რომ ის რეკომენდაციები, რომელიც გასცა ვენეციის კომისიამ, ეუთო ოდირმა, ამერიკის შეერთებული შტატების, ევროკავშირისა და ევროსაბჭოს მისიებმა არ იქნა სრულად გათვალისწინებული. ამის მიუხედავად საპარლამენტო უმრავლესობა ამბობს, რომ საერთაშორისო საზოგადოების მთავარი მოთხოვნა გაითვალისწინა. კანონპროექტი გვაქვს ისეთი, რომლის ანალოგიც გამჭვირვალობის, პროცედურების სიმრავლის, რამდენიმე ეტაპიანობის, კრიტერიუმების სიმკაცრის თვალსაზრისით პრაქტიკულად თანამედროვე სოფლიოში მეორე არ არსებობს. ძირითადი შენიშვნები, რომელიც ვენეციის კომისიას ჰქონდა, მმართველი გუნდის მიერ იყო გათვალისწინებული. ეს არის მაგალითად საკვალიფიკაციო გამოცდების გაუქმებასთან დაკავშირებული შენიშვნა. ეს არის მაგალითად ინტერესთა კონფლიქტთან დაკავშირებული შენიშვნა. ეს არის მაგალითად ინფორმაციის გასაჯողებასთან დაკავშირებული შენიშვნა. ანუ ყველაფერი ძირითადი იქნა გათვალისწინებული. მე ესე ვიტყოდი, რისი გათვალისწინებაც შეიძლებოდა. ის რაც კანონში ვერ მოხვდა, კანონპროექტის თანაავტორის განმარტებით პოლიტიკურ რეკომენდაციად ჩაითვალა. ეს პოლიტიკური რეკომენდაციაც მე არ გამავრიცხავ, რომ რეალურად გათვალისწინებული იქნება საბოლოო ჯამში. უბრალოდ ამ ეტაპზე ამაზე მსჯელობა ნაადრევია, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არ არის კანონით მოსაწესრიგებელი საკითხი. ის რაც საპარლამენტო უმრავლესობისთვის მთავარ რეკომენდაციად ჩაითვალა, მეორე ხარისხოვანი აღმოჩნდა ოპოზიციისთვის. ვენეციის კომისია ითხოვდა ღია კენჭისყრას, ითხოვდა გადაწყვეტილების დასაბუთებას, ითხოვდა გადაწყვეტილების გასაჩივრების შესაძლებლობას. არც ერთი აქედან არ იყო გათვალისწინებული. ეს იყო საკვანძო რეკომენდაციები. ამის გარდა ის, რომ საკვალიფიკაციო გამოცდას ამოიღებენ აუცილებელი მოთხოვნიდან, ყველა გადაწყვეტილებას მაინც ის კლანი მიიღებს და თან მიიღებს ისე, რომ საზოგადოებას არ ეცოდინება ვინ რითი ხელმძღვანელა. სასამართლოს დაკარგულ ნდობას ეს კანონპროექტი კიდევ უფრო მეტად დააკარგინებს, იმიტომ რომ მან მომავალი 30 წლის მანძილზე დააკანონა მურსიძე ჩინჩალაძის მმართველობა სასამართლო ხელისუფლებაში. პარლამენტმა არ გაითვალისწინა ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია გაეუქმებინა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ კანდიდატების შერჩევის დროს ფარული კენჭისყრა. საპარლამენტო უმრავლესობის ყოფილი წევრი ფიქრობს, რომ ამ რეკომენდაციის გაუთვალისწინებლობა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არსებული კლანის დამსახურებაა. ეს პროცედურები ეს ყველაფერი არის იმ კლანის ინტერესი, ხოლო დეპუტატები ამ შემთხვევაში უბრალოდ არიან ერთი ფუნქციით აღჭურვილი, გაარჩიონ წითელი და მწვანე ღილაკები.
შეფასებებში პოლიტიკურ ოპონენტებზე შორს წავიდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი დიმიტრი გრიტიშვილი და ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს ალოგიკური და უცნაური უწოდა. დასკვნაში ასახული რეკომენდაციების ნაწილი ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას. განსაკუთრებით უცნაურია რეკომენდაცია, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა მხოლოდ ნაწილი აირჩიოს მოქმედმა პარლამენტმა. დანარჩენი კი აირჩიოს 2020-24 წლების მოწვევის პარლამენტმა. განა ეს პოლიტიკურ სარჩულს არ ატარებს. აქამდე ვიცოდი, რომ ვენეციის კომისია მხოლოდ სამართლებრივი ექსპერტიზისათვის შექმნილი ინსტიტუტი იყო და დროის ცვლილება არ აისახებოდა მისი დასკვნების შინაარსზე. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრის მიერ ვენეციის კომისიის მიმართ გაკეთებულ შენიშვნებს ვენეციის კომისიის ყოფილი წევრი ასე აფასებს. ვენეციის კომისია არის ორგანო, რომელსაც საქართველოს კონსტიტუციის ყველა ცვლილებაზე პრაქტიკულად მასშტაბურ ცვლილებას გულისხმობდა, არა ისეც როგორც ნაციონალური მოძრაობა კვირაში ერთხელ რაღაც აკეთებდა ხოლმე თითო ფრაზებით. ვენეციის კომისიამ ძალიან კარგად იცის რა წერია საქართველოს კონსტიტუციაში. ამიტომ ცალკეული პირებისგან მას არ ესწავლება თუ როგორი ტიპის დასკვნა დაწეროს, ხომ? შესაბამისად ვენეციის კომისიამ ძალიან კარგად იცის, რომ რაღაცა პუნქტები არ ეთახმება საქართველოს კონსტიტუციას და მაინც გთავაზობს ამას. ეს ნიშნავს, რომ ის მიგანიშნებს, რომ კონსტიტუციაა თვითონ შესაძლებელი იმისათვის, რომ პროცესი ჩაჯდეს ნორმალურ ცივილიზებურ ფარგლებში. იმის მიუხედავად, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციები სავალდებულო სახეს არ ატარებს, საერთაშორისო თანამეგობრობისთვის მნიშვნელოვანია, რომ ევროსაბჭოს წევრმა ქვეყნებმა ეს რეკომენდაციები მაქსიმალურად შეასრულონ. თუმცა დემოკრატიის განმტკიცებისთვის საჭირო რეკომენდაციებს სრულად არც ერთი ხელისუფლება ითვალისწინებდა. 2010 წლის 15 ოქტომბერს პარლამენტმა ისე მიიღო კონსტიტუცია, რომ პარალელურად მიმდინარე ვენეციის კომისიის სხდომის დასრულებას არ დაელოდა. ექსპერტის აზრით, ვენეციის რეკომენდაციების პოლიტიკური ფასი საკმაოდ მაღალია და წინა ხელისუფლება სწორედ ამიტომაც აღმოჩნდა მორალურად გაკოტრებული, რომ რეალურ ცვლილებებს ფასადური ნაბიჯები არჩია. ყველა ხელისუფლება ცდილობდა შემდეგ რაღაცას. პირველი, რომ მიემართა ვენეციის კომისიისათვის, რათა პროცესის დემოკრატიული შეფუთვა მოეხდინა და შემდეგ თუ ვენეციის კომისია რამე არ დაწერდა, გაითვალისწინებდა, თუ არ დაწერდა და მაინც გაიტანდა ამ ასე ვთქვათ თავის მიზნობრივად დასახულ რაღაცა კონკრეტულ პროექტს. ეს ეხებოდა პირველ რიგში კონსტიტუციებს, ხო? კონსტიტუციების პროექტები საქართველოში იცვლებოდა ერთ ღამეში, მიუხედავად დასკვნებისა. ჩვენ ამაზე ვებრძოდით ნაციონალური მოძრაობის დროს, ახლა იგივეს გამეორება პრაქტიკულად ამ მორალურ უპირატესობას უკარგავს ქართულ ოცნებას. ეუთოს ექსპერტები საქართველოში მაისში ჩამოვლენ და კიდევ ერთხელ გასცემენ მორიგ რეკომენდაციებს ამჯერად უკვე მიღებულ კანონზე. დავითგარეჯის სამოქალაქო აქტივისტებმა დღეს მორიგი აქცია გამართეს. მათ ცოცხალი ჯაჭვი უშუალოდ იმ ბილიკზე გაავლეს, რომელიც აზერბაიჯანელმა მესაზღვრეებმა 2 კვირის წინ დააკეტეს, თუმცა 4 დღეში ისევ გახსნეს და მას შემდეგ მოქალაქეებს დავითგარეჯის სამონასტრო კომპლექსში მისვლა უპრობლემოდ შეუძლიათ. აქციის მონაწილეებმა ადგილზე მიმდინარე მოვლენები გააპროტესტეს და ხელისუფლებას რეაგირებისკენ მოუწოდეს. დავითგარეჯში მათ საქართველოს ჰიმნი შეასრულეს. ადგილზე იმყოფებოდნენ რაგბის კლუბ იუნკერების მოთამაშეები და ანტისაოკუპაციო მოძრაობის წარმომადგენლებიც. ვლადიმერ პუტინმა ოკუპირებული დონეცკისა და ლუგანსკის მაცხოვრებლებისთვის რუსეთის მოქალაქეობის მიღება გაამარტივა და დადგენილებას ხელი უკვე მოაწერა. თქვენთვის ამაში უჩვეულო შესაძლო არაფერია, რადგან კრემლმა ეს საქართველოს ოკუპირებულ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონებში ჯერ კიდევ აგვისტოს ომამდე გააკეთა. ამ ორ უკანონო მოქმედებას შორის მსგავსება მხოლოდ პასპორტების ჩამორიგებაში არ არის. კრემლი ცდილობს მის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიები ერთმანეთს ფინანსურადაც დაუკავშიროს და აიცდინოს საერთაშორისო სანქციები. ამისათვის კი რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები პირველ რიგში კი ცხინვალის რეგიონი შეარჩია. ცხინვალის სეპარატისტული მთავრობა ერთადერთია, რომელმაც დონეცკისა და ლუგანსკის ოლქები ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებელ რესპუბლიკებად აღიარა და მარტივად ახერხებს საბანკო ანგარიშწორებას ამ ოლქებთან. აფხაზეთისგან განსხვავებით არსებულ სიტუაციაში ცხინვალს დამოუკიდებლობის არ ჩერძნება აქვს და არც მოთხოვნა. ისინი რუსეთთან მიერთებასა და ყირიმის სცენარზე ოცნებობენ. ფინანსური სამკუთხედი გიორგი ცხვიტავას რეპორტაჟში. მოსკოვიდან ლუგანსკამდე და დონეცკამდე ცხინვალის გავლით. იარაღთან ერთად კრემლი განაგრძობს საკუთარ არსენალში არსებული ყველა შესაძლებლობის გამოყენებას მის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე საკუთარი ძალაუფლებისა და გავლენის შენარჩუნებისთვის. საქართველოს უსაფრთხოების სამსახურის ანგარიში მეორე წელია ზედიზედ ხვდება რუსეთის ფინანსური ტრანზაქციების შესახებ ინფორმაცია. უკანონო ფულადი გადარიცხვებისთვის მოსკოვმა ცხინვალში საერთაშორისო ანგარიშწორების ბანკი შექმნა და სწორედ ამ დაწესებულების საშუალებით ახდენს ოპერირებას მინსკის შეთანხმებისა და სანქციების გვერდისავლით.
მექანიზმები ყოველწლიურად იხვეწება და რუსეთი ტვირთების მოძრაობას სეპარატისტულ რეგიონებში სანქციების გვერდის ავლით ახერხებს. მოსკოვი აწვდის უკრაინის აღმოსავლეთში მყოფ სეპარატისტებს შეიარაღებასა და ტექნიკურ შესაძლებლობებს. თავად ბანკი სტალინის ქუჩაზე ცხინვალში 2015 წელს გაიხსნა. რიგითი ცხინვალელი კი ამ დაწესებულებით ვერ სარგებლობს მიუხედავად იმისა, რომ დაწესებულებას რამდენიმე თანამშრომელი ყავს. ბანკი რეალურად არსებობს, ეს международный расчетный банки, რომელიც ცხინვალშია ბაზირებული. ყავს ბუღალტერი, დირექტორი, განთავსებულია ცენტრალური ბანკის ცხინვალის ცენტრალური ბანკის შენობაში. რამდენიმე ოთახი უკავია, თუმცა ადგილობრივი მოსახლეობისთვის მათი სერვისები აბსოლუტურად მიუწვდომელია. მეტიც, როდესაც თქვათ ადამიანებმა მიმართეს, ვისაც მე ვესაუბრე და თხოვეს, რომ ამ ბანკში ანგარიშის გახსნა, გადარიცხვები და ასე შემდეგ, პირდაპირ მიუთითეს, რომ უნდა გაეხსნათ ეს ანგარიშები როსტოვში და მოსკოვში. ეგრეთ წოდებულ ფინანსურ დაწესებულებებს ცხინვალსა და რუსეთში ძალოვანები კურირებენ. ყოველ ჯერზე, როდესაც სეპარატისტულ ტერიტორიებზე სურთ თანხის გადარიცხვა რუსეთიდან და პირიქით, ამას აკეთებენ ცხინვალში ბანკის საშუალებით. ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი ერთადერთი სუბიექტია, რომელიც ცნობს აღმოსავლეთ უკრაინის სეპარატისტულ რეგიონებს. საქონელი, რომელიც გადახდილია გადარიცხვების საშუალებით, საწვავისა და სამშენებლო მასალის, საკოვი პროდუქტების ჩათვლით იგზავნება აღმოსავლეთ უკრაინაში. ძირითადად სატვირთო მანქანებით რუსეთიდან. გარდა ამისა, მოსკოვი ქმნის საინფორმაციო ველს, რომელშიც სულ უფრო და უფრო ცდილობს დაამკვიდროს ტერმინის სამხრეთ ოსეთის სახელმწიფო და ამით ერთგვარი ლეგიტიმაცია შესწინოს მის მიერ ოკუპირებულ საქართველოს ამ რეგიონს. მე ვთვლი, რომ ეს არ არის ის დიდი ნაკადი, რომელიც ჭირდება ლუგანსკს და დონბასს. მაგრამ ეს არის ნაკადი, რომელიც ჭირდება საინფორმაციო ველს. თუ განვაზოგადებთ, დეტალებში ძალიან რთულია თქვა, რამდენი გადაირიცხა, რამდენი გადმოირიცხა. რეალურად ხდება ეს გადარიცხვები, მაგრამ უფრო წინ წამოწევა ხდება, ამისი გააქტიურება ხდება, ვიდრე რატომ უნდა წამოვიდეს მოსკოვიდან ცხინვალში და ცხინვალიდან ლუგანსკში, როცა ჰოსტინგი მაინც იგივე იქნება. ამასთან კრემლი ცდილობს შექმნას გარკვეული ფორმალური ფონიც. აპრილის ბოლოს იალტაში საერთაშორისო ეკონომიკური ფორუმით ჩაატარა, სადაც ყველა ის სუბიექტი იყო წარმოდგენილი, სადაც რუსული ქვედანაყოფებია განლაგებული. На самом деле, вы поймите, что мы уже сформировались надежные друзья. ყირიმს ყავს სანდო მეგობრები. მეგობრებში გულისხმობ სხვა ქვეყნის წარმომადგენლებს, თავისთავად მოიაზრება მოძმე ხალხი, ისეთი როგორიც სამხრეთ ოსეთია. ბიბილოვთან პირადი მეგობრობა მაქვს. ასევე იმათ ვთვლი, ვინც დიპლომატები და წარმომადგენლები გამოგვიგზავნა. Как развивается российский Крым? Видим, насколько большая заинтересованность. ჩვენ ვხედავთ მეტ დაინტერესებას ყირიმის მიმართ. ვხედავთ რამდენი ადამიანი ჩამოდის. ეს იმაზე მეტყველებს, რომ ხალხის ნება მთავარი და ვერანაირი სანქცია ამას ხელს ვერ შეუშლის. სამხრეთ ოსეთი 90-იანი წლებიდან აკეთებს ყველაფერს, რომ რუსეთის შემადგენლობაში შევიდეს და ვფიქრობ, რა გზაც ყირიმმა გაიარა, იმას გაივლის სამხრეთ ოსეთიც. И никакие, скажем так, санкции этому уже не будут препятствовать. სეპარატისტების მხარდაჭერა კრემლს იაფი არ უჯდება. რუსეთის ხაზინა საერთაშორისო სანქციების ქვეშაა. მოსახლეობა ბერდება. კორუფციის ჭაობი და გლობალური სამხედრო ამბიციები არც თუ მცირე გავლენას ახდენს კრემლზე და მის მიერ სეპარატისტების მხარდაჭერის პოლიტიკაზე. სხვადასხვა მონაცემებით მხოლოდ ყირიმის ახალი ხიდი დაახლოებით 4 მილიარდი ამერიკული დოლარი დაუძდა მოსკოვს. აღმოსავლეთ უკრაინაში საბრძოლო ოპერაციები ასევე მილიარდებში იზომება. ამას ემატება ცხინვალისა და აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ბიუჯეტებიც. Несмотря на санкции, позитивно развивается взаимодействие Крыма с целым рядом государств. Санкციების მიუხედავად პოზიტიურად ვითარდება თანამშრომლობა მთელ რიგ სახელმწიფოებთან. სირიასთან, აფხაზეთთან, სამხრეთ ოსეთთან. ასევე გრძელდება ქალაქებს შორის კავშირების გაღრმავების პრაქტიკა. ამ წლის იანვარში ხელი მოეწერა სევასტოპოლსა და სირიის პროვინცია ტარტუს შორის თანამშრომლობის ხელშეკრულებას. ბიბილოვი გასული წლის ივლისში დამასკოშიც იმყოფებოდა, სადაც ბაშარ ალ-ასად კავკასიაში დამასკოვური ფოლადით დამზადებული ხმალიც უფეშქაშა. სამხრეთ ოსეთი კრემლს კავკასიაში სამხედრო ფორპოსტისთვის ჭირდება. 2008 წელს საქართველოში აგრესიული შეჭრის შემდეგ აღიარა მისი სეპარატისტული რეგიონების, აფხაზეთისა და ცხინვალის დამოუკიდებლობა და გააძლიერა საკუთარი სამხედრო ყოფნა ამ რეგიონებში. 2014 წელს ყირიმის ანექსიით კი შავ ზღვაზე კონტროლის ზონა გაზარდა და გაიმყარა. ხოლო აღმოსავლეთ უკრაინაში, ლუგანსკისა და დონეცკის ოლქებში აფხაზეთიდან და ცხინვალიდან გასამხედროებული ჯგუფებიც გამოიყენა. აფხაზეთი კი მას ძირითადად მებრძოლების დასასვენებლად სჭირდება. მაგალითად 2016 წელს იქ ისეთი სასტიკი ტერორისტი და სეპარატისტი ჩაიყვანეს, როგორიც მოტოროლა იყო. ამ ნეშტოკ სერვისის ქვეშ არის დაახლოებით 20-ზე მეტი ყველაზე მსხვილი საწარმო გაერთიანებული, ეს არის
მეტალურგიული კომბინატები, ეს არის ქიმიური მრეწველობა, ნახშირის მოპოვება და ასე შემდეგ, რაც რეალურად საკმაოდ დიდი ეკონომიკური პოტენციალი იყო ამ რეგიონების და ამ გზით რუსეთმა შეინარჩუნა ამ საწარმოების მუშაობა, იქ 40,000-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული და ჭირდებოდა ინფრასტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფდა მათ საქმიანობას და გააკეთა ის, რომ ცხინვალის გავლით ახორციელებს ამას. საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშის მიხედვით, ოკუპირებულ რეგიონებში შექმნილი ვითარება მიუთითებს, რომ რუსეთის ფედერაცია ინსტიტუციონალურ დონეზე სოხუმისა და ცხინვალის ეგრეთ წოდებულ სუვერენიტეტს ეტაპობრივად აუქმებს. ნათლად გამოჩნდა, რომ ოკუპირებულ რეგიონებში ოფიციალური მოსკოვის სტრატეგიულ მიზანს დე-ფაქტო უწყებების სერვისებსა და ფუნქციებზე სრული ეფექტური კონტროლის დამყარება წარმოადგენს. რუსეთის ფედერაციიდან მიღებული ფინანსური დახმარების წილმა დე-ფაქტო აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ სახელმწიფო ბიუჯეტში დაახლოებით 45%, 64 მილიონი ამერიკული დოლარი, ხოლო ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებულ ბიუჯეტში დაახლოებით 86%, 113 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. ეგრეთ წოდებული ბიუჯეტების დარჩენილი წილი შევსება კი რუსეთის მიერ გამოყოფილი არაპირდაპირი ფინანსური დახმარების მეშვეობით განხორციელდა. ამჟამად ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის მსგავსად ოკუპირებულ აფხაზეთში ოპერირება დაიწყო რუსული საბანკო სექტორის წარმომადგენლობამ. გააქტიურდა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების ეგრეთ წოდებული ეკონომიკური ურთიერთობების სირიასთან, რომელმაც 2018 წელს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობაც აღიარა. ხოლო სამშენებლო სამუშაოებზე ცხინვალიდან სირიაში მუშების პირველი პარტია უკვე გაიგზავნა. ახლა წარმოიდგინეთ, რომ თქვენ მუდმივი თვალთვალის ქვეშ ხართ. თქვენი თითოეული სიტყვა, პირადი ცხოვრება თუ მიმოწერა სპეცსამსახურების მიერ მკაცრად კონტროლდება. თქვენ დუმილს გაიძულებენ და თუ პროტესტის განცდა გაგიჩნდებათ, შეიძლება დაგიჭირონ ან უბრალოდ მოკლა. ეს რეალობაა და ოკუპანტ რუსეთში ხდება, სადაც მიმდინარე წლის ნოემბრიდან ინტერნეტ ტერორის ხანა დაიწყება. მთავარი საფრთხე ის არის, რომ რუსეთის ფედერაცია შესაძლოა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დე-ფაქტო რეჟიმებაც მიმართონ და ჩვენი თანამოქალაქეები იზოლაციაში მოაქციონ. რუსეთის პარლამენტმა მიიღო კანონი, რომლის თანახმადაც ინტერნეტი საერთაშორისო ქსელებს გამოიყოფა და სუვერენული ინტერნეტი შეიქმნება. ინტერნეტ ტერორი რუსულად. თუთბერიძის რეპორტაჟი. მილიონიანი მოსკოვი, ევროპის მოსაზღვრე პეტერბურგი, ციმბირის შორეული ქალაქები და რუსეთის მთელი ფედერაცია ნოემბრიდან მუდმივი თვალთვალის ქვეშ მოექცევა. დიდი ძმა, იგივე დიდი ვლადიმერი საკუთარ მოქალაქეებზე ტოტალურ კონტროლს დაამყარებს. ეს დისტოპიური რომანი არ არის, ეს რუსული რეალობაა. ხანგრძლივი მსჯელობის შემდეგ დუმაში ახალი კანონი მიიღეს, რომლის თანახმად ინტერნეტის საერთაშორისო ქსელებს უნდა გამოეყოს და სუვერენული ინტერნეტი შეიქმნას. ეს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი ინფორმაცია რუსეთის სპეცსამსახურების FSB-ს კონტროლ ქვეშ გაივლის. ინტერნეტის ძალა რუსეთმა საკუთარ თავზე იწვნია ჯერ კიდევ 2011 წელს, როდესაც გაყალბებული არჩევნების შედეგად სოციალურ ქსელში და ინტერნეტში დაიგეგმა ლიბერალური ძალების პროტესტი, ამასთანავე სწორი გაკვეთილი თავისთვის გამოიტანეს არაბული გაზაფხულის შემთხვევებიდან და სწორედ აი ამ პერიოდიდან უკვე ინტერნეტი რუსულ კონცეპტუალურ დოკუმენტაციაში აღიქმება როგორც ერთ-ერთი საფრთხის შემცველი მოვლენა. შესაბამისად, რუსეთმა დაიწყო ინტერნეტის კონტროლის მიმართ განხორციელება ღონისძიებების, რაც სწორედ აისახა იმაში, რომ რუსეთში ცნება კიბერუსაფრთხოება წანაცვლებულია საინფორმაციო უსაფრთხოებისაკენ. ეს ყველაფერი კიდევ და კიდევ მიმართულია პროპაგანდისტვის, ცენზურის გასაძლიერებლად, ფარული მეთვალყურეობისთვის და სხვა რიგი, ასე ვთქვათ, შეთქმულებებისთვის, რომლებიც რეალურად აღარ არის უკვე კონსპირაციების თეორია. ოკუპანტ რეჟიმს ყველაზე მეტად სიმართლის და თავისუფალი აზრის რომ ეშინია, ამას კიდევ ერთი ფაქტი ადასტურებს.
ჯერ კიდევ შარშან ოკუპირებული აფხაზეთის სეპარატისტულმა რეჟიმმა რუსეთიდან დავალება მიიღო, რომ ადგილობრივმა სამთავრობო მედიამ საქართველოს შესახებ ინფორმაცია ხშირად გაავრცელოს. ამ ინფორმაციაში კრემლი სწორედ მრავალჯერ ნაცად მეთოდს, სიცრუეს და ანტიქართულ პროპაგანდას მოიაზრებს. თუ სეპარატისტული რეჟიმები სუვერენული ინტერნეტის კანონს მიჰყვებიან, ოკუპირებულ აფხაზეთსა და ოკუპირებული ცხინვალის რეგიონში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს სრულ ვირტუალურ იზოლაციაში მოაქცევენ. ჩვენ კიდევ ერთი ასე ვთქვათ ეფექტიანი მექანიზმი გამოგვეცლება ხელიდან გვესაუბროთ ჩვენს თანამოქალაქეებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ისინი გვესაუბრონ ჩვენ, რადგან ყველასთვის ცნობილია, რომ მათ ძალიან დიდი ინტერესი აქვთ იმ პროცესების მიმართ, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს. სოციალური ქსელები იქ ისედაც ნომინალურია, რადგან იქ ყველაფერი კონტროლდება რუსული სპეცსამსახურის მიერ, იმდენადაც კი რომ თავად ახალგაზრდებით, ანუ გულისხმობ ჩვენ აფხაზ და ოს თანამოქალაქეებს ერიდებიან გარკვეული აზრის დაფიქსირებას, იქ ისედაც ძალიან შეზღუდულია სოციალური ქსელები და ბუნებრივია ეს აბსოლუტურ ჩაკეტვას გამოიწვევს. ინტერნეტ მომხმარებელი ობობის ქსელში გახლართული მწერია. ეს სიტყვები ვლადისლავ სურკოვს ეკუთვნის. იგი პუტინის დიქტატურის ანატომიაში ერთ-ერთ სასიცოცხლო ელემენტს წარმოადგენს. სურკოვი ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის სეპარატისტულ რეჟიმებთან, შემდეგ კი ოკუპირებული დონბასის დე-ფაქტო მთავრობებთან ურთიერთობაზე პასუხისმგებელ პირად თავად პუტინმა დანიშნა. ეგრეთ წოდებული სუვერენული დემოკრატიის კონცეფციის ავტორი აცნობიერებს, რომ სისხლიანი რეჟიმი ძალაუფლებას მხოლოდ ტერორით და ტყუილებზე აგებული პროპაგანდით ინარჩუნებს. როცა ყოველ კუთხეში ინტერნეტის ქება დიდება ისმოდა, თითქოს ესაა თავისუფლების შეუზღუდავი სივრცე, სადაც ყველა თანასწორია, სიცრუეა. მოტყუებულ კაცობრიობას რუსეთიდან პასუხი გაეცა. ვინ ვართ ჩვენ ამ აბლაბუდაში? ობობები თუ ბუზები? ოდესღაც ვირტუალური თავისუფლების სივრცეში დღეს კიბერპოლიცია დაძრწის. ეს სივრცე მიტაცებულია კიბერდამნაშავეების, კიბერჯაშუშების, კიბერტერორისტებისა და კიბერმორალისტების მიერ. უსაფრთხოების ექსპერტთა კავკასიის აკადემიის დირექტორი ლაშა პატარაია დარწმუნებულია, რომ მოსკოვის ეს გადაწყვეტილება იყო პასუხი ამერიკის კიბერუსაფრთხოების ეროვნულ სტრატეგიაზე, სადაც რუსეთი ირანთან და ჩრდილოეთ კორეასთან ერთად კიბერსივრცეში უდიდეს საფრთხედაა წარმოჩენილი. ყველა ნაბიჯს აქვს ასე ვთქვათ თავისი მნიშვნელობა გლობალური უსაფრთხოების რელიეფზე. ეს შეგვიძლია მივიჩნიოთ იმის ინდიკატორად, რომ დასავლეთ და რუსეთს შორის კიდევ უფრო დაიძაბება ურთიერთობები ახლოს პერიოდში, შეიძლება რადიკალურადაც დაიძაბოს. იმიტომ რომ პრაქტიკულად მიუხედავად იმისა, რომ მათ მზად ჰქონდათ ეს მოდელი და უბრალოდ ელოდებოდნენ რაღაც ფორმალურ მიზეზს, რომ გაეშვათ ეს სისტემა, მაინც საბოლოო ჯამში ეს არის პასუხი ამერიკის კიბერუსაფრთხოების ეროვნულ კონცეფციაზე. დღეს რუსეთიდან ინტერნეტის სიგნალი გადაიცემა იმ ქვეყანაში, სადაც კონკრეტული საიტების სერვერებია განთავსებული, ხშირ შემთხვევაში დასავლეთში. სუვერენული ინტერნეტის ამოქმედება ვითარებას შეცვლის. შეიცვლება რუნეტის, იგივე რუსულენოვანი საიტების მუშაობაც. შეიქმნება ნებადართული წყაროების რეესტრი, ერთგვარი გიგანტური ფაიერვოლი, რომელიც აკვირდება ინტერნეტის კომუნიკაციას პერსონალურ კომპიუტერთან. ამ რეესტრში დასარეგისტრირებლად ნებართვა როსკომნაძორმა, რუსეთის მასკომუნიკაციებისა და ციფრული განვითარების სამინისტროს დანაყოფმა უნდა გასცეს. მოხდება ის, რომ ნებისმიერი ტალღა, რევოლუციური, პოლიტიკური უკმაყოფილების, სოციალური და ნებისმიერი სხვა პრობლემის გაპროტესტების, რომელიც დღეს მთავარი ინსტრუმენტი არის კიბერსივრცე, ამ ყველაფერს ძალიან მარტივად ჩაახშობს რუსული სპეცსამსახურები. არსებობს ერთი ცრუ ინფორმაცია გავრცელებული რუსულ კიბერსივრცეში, რომ მათ ასე ვთქვათ არ დაფრთხნენ ესე თავიდანვე, ამან არ გამოიწვიოს მაღალი პროტესტი, რომ ისინი შეძლებენ VPN-ებით, პროქსი სერვერებით, გარკვეული ალტერნატიული საშუალებებით შესვლას მაინც იმ რესურსებზე, რომელზეც მიშვეული არის, რომ აქვთ ცდომა. ეს ტყუილია, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგად იცის FSB-მ.
რუსეთის მთავრობის მიმართ კრიტიკულად განწყობილი აქტივისტების და ჟურნალისტების დიდი ნაწილი შიშობს, რომ დიდი რეპრესიების ეპოქა ახლა იწყება, სადაც გახშირდება ჟურნალისტების მკვლელობები, გაკონტროლდება პირადი მიმოწერა, ხოლო კომპიუტერის ვებკამერიდან თვალთვალით რუსეთის სპეცსამსახურები პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების აურაცხელ მასალას დააგროვებენ. ამით ცალკეული ინდივიდების კონტროლი კრემლს კიდევ უფრო გაუადვილდება. Никто не знает, как это вообще будет работать. არავინ იცის, როგორ იმუშავებს ეს კანონი. ერთი ღილაკით შეეძლებათ მთელს ქვეყანას გაუთიშონ ინტერნეტი. ეს წარმოუდგენელი იყო აქამდე და თუ ეს ასე მოხდება, შეუძლებელი იქნება აქ ცხოვრება. პუტინის რუსეთი ტერმინალურ სტადიაზეა. მოსახლეობის 40% სიღატაკის ზღვარზეა. მოსახლეობის 1/3 წყლის გარეშე ცხოვრობს. თუმცა ოლიგარქების რაოდენობა დღითიდღე იზრდება. იზრდება პროპაგანდისტული მანქანის სიმძლავრეც. უკანონო თვალთვალი და მიყურადება კი რუსეთში ყოველდღიურობად დამკვიდრდება. იმ რუსეთში, სადაც 1984 წელი დგას და დიდი ძმა მოქალაქეებს თვალს არ აშორებს. აქ ჩემი სახლია. აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა ახალი პროექტი ინტერნეტში იდეა, რომელიც სვეტლანა ჩხვიმიანს ეკუთვნის, სოფელ განახლებიდან არის და აფხაზეთის დატოვება 16 წლის ასაკში იძულებით მოუწია. ინტერნეტში არსებობს ვებგვერდი განახლება G, რომელიც აფხაზეთიდან დევნილი ადამიანების მოგონებების შეკრების ადგილად იქცა. პროექტი ჩვენი ქვეყნის უახლოეს ისტორიას აერთიანებს და ყოველდღიურად ფართოვდება რეპორტაჟი ადამიანებზე, რომლებიც აფხაზეთთან დაკავშირებულ ფოტო და ვიდეო მასალის უნიკალურ არქივს ქმნიან. ვინ როგორ უყვება აფხაზეთში გატარებულ დღეებზე ახალ თაობას, ოთარ გიორგაძის და ლაშა მამულაშვილის რეპორტაჟი. მე ჩემს პატარას როგორც ზღაპარი ისე უყვები იქ გატარებულ ჩემს ბავშვობას. ნებისმიერ აი დედიკო მომიყვები ზღაპარს და უყვები რომელიმე ლამაზ დღეს. ზოგისთვის ზღაპარი დასამახსოვრებელი ისტორია, წარსულის საუკეთესო მოგონება. არაერთგვაროვანი აფხაზეთში გატარებული დღეების შეფასება იმ ადამიანებისთვის, ვინც 20 წელზე მეტია რუსული ოკუპაციის მიზეზით მშობლიურ მხარეში ვეღარ ჩადის. ისინი, ვინც აფხაზეთში გატარებულ დღეებზე ხშირად ყვებიან, ყოველთვის ეძებენ სივრცეს, რომ მათი განვლილი ცხოვრების მნიშვნელოვანი ფრაგმენტები ერთ ისტორიად აქციონ. დღესაც ამ მაგიდასთან მსხდომი ადამიანები საოჯახო ალბომებში ეძებენ გმირებს, საინტერესო ფაქტებს, რომლებიც ოჯახის წევრების გარდა სურთ რომ სხვა ადამიანებსაც გაუზიარონ. ძალიან მეიმედება, რომ ამითი გავდოთ ხიდი უფროს თაობასთან და მომავალ თაობასთან. ეს მომავალი თაობისთვის კეთდება. აი ჩემი თაობა, ჩემზე უფროსი თაობა უკვე წასულია, ჩემი თაობა მეტნაკლებად ზოგიერთს არა, მაგრამ უფრო მეტს ახსოვს რა როგორ და იცით რა ჩვენ თაობაზე, პირადად ჩემ თაობაზეა დამოკიდებული მომავალ თაობას ემახსოვრება თუ არა. ისტორიები, რომლებსაც დღეს უკვე ფოტოები ინახავს, წლების შემდეგ სხვადასხვა ემოციას იწვევს. ნუ გზარ ვეკუა სოფელ განახლებაში 10 წელზე მეტი სამედიცინო სამსახურს ხელმძღვანელობდა. აფხაზეთიდან მხოლოდ ფოტო ისტორიები შემორჩა. საკუთარი ოჯახის წევრებისა და ახლობელი ადამიანების მხარდაჭერით პროექტ განახლებას უკვე შეუერთდა. არის შემთხვევები, როდესაც უგზავნიან ბიჭებს. რომ აი ეს ფოტო ვნახეთ, მაგრამ ჯერჯერობით ახლა ამდენი წელი გავიდა და ნუ მე ახლა ესეთი რაღაც არ ყოფილა. იმიტომ რომ იქ ისეთი არეულდარეული იყო მაშინ ეს ამბავი რომ ფოტოს რას ნახულობდა ეგაც წაიღებდა. ჩვენ არ ვიცი საიდან მოგვივიდა ვიღაცისთვის ჰქონდა გადმოგზავნილი ეს ფოტო. ჩემი ისა ამბულატორიის თბილისის სასწრაფო ორი გოგო დგას ჩემი პატარა ვეროჩი, ჩემი ეზო ჩანს და მეზობლის ორი სახლის მოპირდაპირე. და ისა ერთი ჩვენი მონოსაგონარი და სხვა რო ნახეთ, სხვას გაუგზავნე იმ ჩემ მეზობელს. და ნუ გზარი ეს რა სად ქონდა გამიახლდა ისე ყველაფერი იქ მგონია თავიო და ხანდახან მტირით კიდევაც რა ქვია მოგონების დროს. სვეტლანა ჩხვიმიანი სოფელ განახლებიდან უკვე რამდენიმე თვე ამავე სახელწოდების მქონე პროექტს ხელმძღვანელობს.
აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულებს ეძებს ყველა გარემოში. შემდეგ კი ყველა ერთად საქართველოს რუკაზე აფხაზეთში საკუთარ საცხოვრებელ სახლებთან ერთად ყველა იმ ობიექტს ნიშნავენ, რომელსაც მათი მეხსიერება ინახავს. ჩემთვის ყველაზე ემოციური იყო მამაჩემის საფლავის ფოტოს ნახვა და რომ აღმოაჩინე ის რომ არ განადგურებულა და თუნებას მოვცეთ მადლობას გადავხდი იმ ადამიანს, ვინც ეს ბედნიერება მომანიჭა, ეს არის ეკატერინე ხაინდრავა, რომელთანაც თქვი, რომ ერთადერთი ოცნება მაქვს ეს ცხოვრებაში და მან ეს ოცნება 4 თვის განმავლობაში მოახერხა შემისრულა და ვიღაცამ ნახა იქ ფოტო, ვიდეო გადაიღო და მე გადმომიგზავნეს და ვერ აღწერ, ეხლაც ემოციებში მაგდებს ამ მომენტის გახსენება, იმიტომ რომ დედაც გარდაცვლილი მყავს, დედა აქ გარდაიცვალა და მისი ოცნება იყო ერთხელ მაინც მისულიყო მამაჩემის საფლავთან და ენახა იყო თუ არა მთელი ის და ყველაფერი ფოტოს მთელია შეგრძნება მაქვს ისეთი თითქოს გველოდება და წინ ხე ამოსულა ძალიან დიდი ხე გაზრდილა ალბათ 25 წლის განმავლობაში პირდაპირ ფოტოსთან არის ამოსული საფლავის ქვასთან და თითქოს აი ესე იჭყიტება ჭიშკრისკენ იყურება რომ აბა როდის მოხვალთ იქ ცხოვრობდა ისინი სქარი საკუთარი ისტორიის განახლების სურვილითა და უახლესი წარსულის შესახებ ინფორმაციის მოძიებით პროექტი ყველა თაობას აერთიანებს. გოგაჭელიძე, რომელიც თბილისში დაიბადა, საკუთარი მშობლების მონათხრობს ხშირად აანალიზებს და ცდილობს ჯერჯერობით ვირტუალურ სამყაროში აღადგინოს ის ადგილი, რომელიც მის მშობლებს და ოჯახის სხვა წევრებს იძულებით დაატოვებინეს. ეს პროექტი რო დასრულდება და უკვე რო აღინიშნება და თუნდაც ის რო ჩემი სახლი მოინიშნება, უკვე ძალიან დიდი რაღაცა ჩემთვის, იმიტომ რომ იმას ვერავინ ვერ წაგართმევს რა, ეს არის სიმართლე, ეს ისტორია შეიძლება ის რაღაც საბუთებით და იურიდიულად არ აქვს გაფორმებული, მაგრამ იცის და შენც იცი და იმ აფხაზებმაც იცის, რა ვისთან შენ ოჯახთან ქონია ურთიერთობა, იმანაც იცის, რომ ის მართლა შენი სახლია და იმას შენ ვერავინ ვერ წაგართმევს, ვერც რუსი და ვერც აფხაზი. ისეთი მეზობლები მყავდა ჯერ ჩვენი სვანებიდან. აფხაზები რა გინდა შეშით მომარაგება, დახმარება, რა გინდოდა რომ ჩვენთვის არ გაეწიათ. ჩვენთან იმას შორის არაფერი თუნდი არ ყოფილა, მაგრამ ეს ჩვენ გავიგეთ, ვინ ძირითადად ოთხარაში ცხოვრობდით დასაწყის ომიდან დამთავრებულ ომამდე. მაგრამ გარეთ ვინც იყო, იმას შეიძლება ვერ გიპასუხოს. პორტალზე ოკუპირებული აფხაზეთის შესახებ სხვადასხვა სახის ინფორმაციას თავად ის ადამიანები ტვირთავენ და ნიშნავენ, რომლებსაც ისტორიული კავშირი აქვთ. დროთა განმავლობაში თითოეულ ქალაქს და სოფელს კონკრეტული ადმინისტრატორი ეყოლება. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ყალბი ინფორმაციისგან დასაცავად გადამოწმებული მონაცემები პირდაპირ კავშირში იქნება პოპულარულ საძიებო სისტემასთან და ამაზე სფეროს სპეციალისტები მუშაობენ. ინფორმაციას წერთ ჩვენ, ანუ ამ საიტის ადმინისტრაცია ამზადებს ამ ინფორმაციას, სურათებს და შემდეგ, ანუ იქ უკვე ხდება ამ ინფორმაციის ისტორიული მონაცემების შეყვანა ჩვენს მიერ, ანუ რაც რეალობა იყო და არა მიკერძოვებული ან ერთი მხარის ან მეორე მხარის და ანალოგიურად თითოეულ ქალაქში და რაიონ ცენტრში დამატებულ სოფლის შესახებ ინფორმაციაც, ანუ რა ერქვა და დღეს რა ქვია და ასე შემდეგ თუ რამე ფაქტები მოხდა ამ წლების მანძილზე, ეს ყველაფერი იქნება მითითებული, ანუ ამის საშუალებას იძლევა. ყოველდღიურად მზარდი ვებგვერდი განახლებაჯი ადამიანების განვლილი ისტორიებითა და აფხაზეთთან დაკავშირებული ამბებით სისტემატიურად ფართოვდება. უახლესი წარსულის სხვადასხვა მასალა შესაძლოა სულ მალე ერთ დიდ უნიკალურ არქივად იქცეს. სამუშაო პროცესი კი აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული ადამიანებისთვის ოპტიმიზმის ერთ-ერთი წყარო გახდა. მე ვიცი რომ მე დავბრუნდები და ჩვენ დავიბრუნდეთ აუცილებლად აფხაზეთს. რასაც ყვარულით აკეთებ და რასაც შენს რწმენას, შენს მონდომებას აქსოვებს, შიგნით აუცილებლად გამოვა და აუცილებლად გამოიღებ შენ. ვითარება უკიდურესად დაიძაბა ისრაელის სამხრეთი და ღაზას სექტორში. პალესტინის მხარეს მსხვერპლი 20-მდე გაიზარდა, ისრაელში 4 ადამიანი დაიღუპა. დღეს ისრაელის თავდაცვამ პალესტინურ ტერორისტულ ორგანიზაცია ჰამას ავიაიერიშით უპასუხა იმის გამო, რომ ჰამასმა ისრაელის სამხრეთ ქალაქებისგან ჯერ კიდევ გუშინ 400-ზე მეტი რაკეტა გაისროლა. მათი დიდი უმეტესობა ისრაელის ანტისარაკეტო სისტემამ აირიდა, თუმცა რამდენიმე ქალაქამდე რაკეტებმა მაინც მიაღწია. ისრაელის საპასუხო ავიაიერიშმა პალესტინური ტერორისტული ორგანიზაცია
ვერ შეაჩერა. რამდენიმე წუთის წინ კი ცნობილი გახდა, რომ ჰამასმა ისრაელის ქალაქებზე აშდოდსა და აშქელონზე იერიში კიდევ ერთხელ მიიტანა. იქ ახლა განრაში ხმა ისმის. მეორე დღეა ჩვენ ჰამასის მიზანში ამოღებულ ქალაქებში მცხოვრებ ქართველებთან კონტაქტზე ვართ. შეგახსენებთ ასევე, რომ ისრაელი ევროვიზიას მასპინძლობს, სადაც საქართველოსდან ათეულობით ადამიანი გაემგზავრა. ისრაელის პრემიერმა შეერაღებულ ძალებს უკვე მოუწოდა, რომ იერიში ღაზას სექტორში პალესტინელი რადიკალების წინააღმდეგ გააძლიერონ. ეს ვიდეო ისრაელის ერთ-ერთმა მოქალაქემ მაშინ გადაიღო, როცა პალესტინური რადიკალური ორგანიზაცია ჰამასი აშქელონს ბომბავდა. ღაზას სექტორში ცეცხლი არ წყდება. საპასუხო იერიშის შედეგად ისრაელის ავიაციამ ღაზას სექტორში 60-მდე ობიექტი გაანადგურა. რადიკალური ისლამისტური დაჯგუფების საწყობები, მიწისქვეშა გვირაბები და საწვრთნელი ბაზები, სადაც ტერორისტების გადამზადება ხორციელდებოდა. ეს არის პასუხი ისრაელის ერთი მოქალაქისა და ორი ჯარისკაცის მკვლელობაზე. უშიშროების საბჭოსთან რამდენიმე საათიანი შეხვედრის შემდეგ ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ ფართომასშტაბიანი კონფლიქტისთვის მზად არის. იგი ისრაელის შეიარაღებულ ძალებს მოუწოდებს ღაზას მიმართულებით იერიში გააგრძელონ, რაც ავიადარტყმებთან ერთად სახმელეთო ოპერაციასაც მოიცავს. დღეს დილით გავეცი განკარგულება, რომ ისრაელის შეიარაღებულმა ძალებმა მასობრივი იერიში ღაზის სექტორში განაგრძონ. საჭიროების შემთხვევაში პროცესში ჩაერთვება მძიმე არტილერია, სატანკო ბრიგადა. ჰამას და მის მოკავშირე ისლამურ ჯიჰადს ეკისრებათ პასუხისმგებლობა ამ აგრესიისა და ისრაელის მოქალაქეების მკვლელობის გამო, რის გამოც მათ დიდი საფასურის გადახდა მოუწევთ. ისრაელის მმართველი პარტიის ლიდერმა და პრემიერ-მინისტრმა პალესტინის ადმინისტრაციულ ტერიტორიებზე კონტროლის დამყარება ჯერ კიდევ არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე დააანონსა. ისრაელის საპარლამენტო არჩევნებში მისმა პარტიამ დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა. მუქარამაც პალესტინური რადიკალური ორგანიზაცია ჰამასისა და ტერორისტული გაერთიანება ისლამური ჯიჰადის მხრიდან არ დააყოვნა. 70-წლოვანი კონფლიქტის მორიგი ფაზა 3 დღის წინ გამწვავდა, როცა ღაზას სექტორის საზღვარზე მავთულხლართებთან პალესტინელმა შეიარაღებულმა პირმა 2 ისრაელელი ჯარისკაცი მოკლა. რადიკალური სუნიტური ორგანიზაცია ჰამასის ბრძანებით ისრაელის ქალაქების მიმართულებით 450 რაკეტა გაისროლეს. მათგან დანიშნულების ადგილამდე რამდენიმე ათეულმა მიაღწია. 2014 წლის 50 დღიანი ომის შემდეგ ჰამასის თავდასხმას ისრაელის მშვიდობიანი მოქალაქე პირველად ემსხვერპლა. 3 მოქალაქე დაჭრილია. ისრაელის ქალაქებში, ბერშევაში, აშდოდში, აშქელონსა და სდეროტში გამაფრთხილებელი განგაშის ზარი მეორე დღეა ისმის. მოსახლეობის ნაწილი თავშესაფარშია გადაყვანილი. ისრაელის ანტისარაკეტო სისტემამ, რომელსაც რკინის გუმბათს უწოდებენ, 200-ზე მეტი რაკეტა გაანადგურა. შესვლილია ვითარება. აქამდე იყო ეს რუტინული ცეცხლის გაცვლა იყო, ესე იგი 3 თვეში 4 თვეში ერთხელ იყო ხოლმე ცეცხლის გაცვლა, მაგრამ და ეს სიტუაცია აწყობდა პრინციპში ხამას. რადგან ის უნდა მას შიდა პოლიტიკური ვითარებიდან ყურადღების გაატანა საერთო მტრისკენ, სოციალური ფონე მოგეხსენებათ ღაზაში საკმაოდ მძიმეა. თუმცა ხამასი ახლა ცეცხლს ეთამაშება და ისრაელის მთავრობა როგორც ჩანს უფრო მკვეთრად დგას და სურს რომ ასე ვთქვათ აჩვენოს ხამას და მიუჩნიოს თავისი ადგილი. ესეთი შემართება იგრძნობა. თან რისკები ისრაელში შემცირებული არჩევნები აღარ არის მომდგარი, უკვე ჩვენ პოსტსაარჩევნო სიტუაცია გვაქვს და ფიქრობ რომ არის იმის შანსი რომ ისრაელმა სერიოზულად აიღოს ეს მისია, ასე ვთქვათ. ისრაელის საპასუხო თავდასხმის შედეგად რამდენიმე პალესტინელი მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. მათ შორის 2 სული ქალი და წლინახევრის ბავშვი. ისრაელის მხარე აცხადებს, რომ დედაშვილი არა ისრაელის ავიაციამ, არამედ თავად ჰამასის მიერ ნასროლმა რაკეტამ იმსხვერპლა, რომელმაც დანიშნულების ადგილამდე ვერ მიაღწია და პალესტინელების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე ჩამოვარდა.
არეულობა ღაზას სექტორში გაეროს ინიციატივით დაწყებული სამშვიდობო მოლაპარაკებების ფონზე მიმდინარეობს. ეგვიპტის მედიატორობით გაერთიანებული ერების ორგანიზაცია რამდენიმე თვეა ცდილობს ჰამასსა და ისრაელს შორის ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ზავს მიაღწიოს. საერთოდ რაიმეს პროგნოზირება და მით უმეტეს ამ რეგიონში ძალიან ძნელია, მაგრამ თუ კი წარსულის მაგალითებს დავეყრდნობით, ჰამასი ისრაელის დაპირისპირება 50 დღეზე მეტი მართლაც არ გაგრძელებულა და ეს იყო ყველაზე გრძელმასშტაბიანი დაპირისპირება. ტერორისტული გაერთიანება ჰამასი ისრაელის წინააღმდეგ მოქმედებებს, როგორც წესი, ისრაელის დამოუკიდებლობის დღის 14 მაისის წინა პერიოდში აქტიურებს. ასე მოხდა შარშანაც, როცა ისრაელის ჯარსა და პალესტინელ აქტივისტებს შორის შეტაკებებს 30-ზე მეტი პალესტინელის სიცოცხლე ემსხვერპლა. არაბული სამყარო და ირანი ვაშინგტონის მხრიდან ისრაელის დედაქალაქად იერუსალიმის აღიარებამ, შემდეგ კი ისრაელის ტერიტორიად გოლანის მაღლობების ცნობამ გააღიზიანა. თვითონ ჰამასი ისეთი ორგანიზაციაა, რომელიც ამ ეტაპზეც იძლევა გარკვეული ვარაუდების გამოთქმის საფუძველს. ახლანდელი მისი გააქტიურება შეიძლება ითქვას პირდაპირ უკავშირდება ორამეს დამოუკიდებლობის დღეებს. მისი ამ ორგანიზაციის უკმაყოფილება გამოწვეულია ყატარიდან გამოყოფილი თანხის ისრაელის მთავრობის მიერ დაკავების მიზეზით. ამასთან დაკავშირებით რამოდენიმე დღის წინ ჰამასის ხელმძღვანელობა ეგვიპტეშიც იყო ჩასული, სადაც ამ ქვეყნის დაზვერვის შეფს შეხვდნენ და თხოვეს, რომ როგორც არაერთხელ ამ ქვეყანას განუხორციელებია შუამავლობა ისრაელთან, კვლავაც ყოფილიყო მომრიგებელი და სწორედ იმ პერიოდში გააკეთეს განცხადება, რომ ეს მათი მხრიდან გამოსროლილი რაკეტები იყო იმის გაფრთხილება, რომ ისრაელს შეეწყვიტა თანხის დაკავება. ევროკავშირი, რომელიც ისრაელი-პალესტინის კონფლიქტის მედიაციის ჯგუფის წევრია, შეერთებულ შტატებს მოუწოდებს ერთ მიწაზე ორი სახელმწიფოს არსებობის მოდელი ეჭქვეშ არ დააყენოს და სამშვიდობო გეგმა დროულად შეიმუშავოს. თუმცა გეგმა ტრამპის ადმინისტრაციისგან იგვიანებს. პალესტინელების მიერ კონტროლირებადი ტერიტორიები იორდანეს დასავლეთ სანაპირო და ღაზას სექტორია. ამ უკანასკნელს 2007 წლიდან ტერორისტული ორგანიზაცია ჰამასი აკონტროლებს. რადიკალური ჯგუფი, რომელიც ისრაელის წინააღმდეგ შეიარაღებული კონფლიქტის დროს ცოცხალ-ფარად ხშირად თავად პალესტინელ მშვიდობიან მოსახლეობას იყენებს. პალესტინელების 2 მილიონიან ანკლავში კი მშვიდობა სულ უფრო ბუნდოვანი ხდება. თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე ტრიალ მინდორზე ერთი სახელდახელოდ მოწყობილი რაგბის სტადიონია, სადაც ძალიან მაგარი ამბები ხდება. აქ ქართული რაგბის ახალი თაობა იზრდება. გავაწლები და შესაძლოა ყველა მათგანმა პროფესიად რაგბი არ აირჩიოს, მაგრამ ვჯერა, რომ მათ შორის აუცილებლად იქნებიან მომავალი მსოფლიო დონის მორაგბე ვარსკვლავები. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. ვინ აკეთებს ამ მაგარ საქმეს? საინტერესო სწორედ ეს არის. ნინუცა კახნიაურის და ვახტანგ ლეტიაშვილის რეპორტაჟში დღეს თქვენ გაიცნობთ საფრანგეთიდან სამშობლოში დაბრუნებულ ქართველ მორაგბეს, რომელმაც გადაწყვიტა ქართულ რაგბს მომავალი თაობები გაუზარდოს. აქ რაგბს ასევე სწავლობენ ძალიან ნიჭიერი ბავშვები სოციალურად დაუცველი ოჯახებიდანაც, რომელსაც თავად მწვრთნელი აფინანსებს. მაშასე, ნინუცა კახნიაურის რეპორტაჟების ახალი გმირი უნდა გაგაცნოთ დღეს. ერეკლე კამლაძე, ახალ კვირაში. ვივარჯიშოთ და მე კარგად ვითარებთ. მე მზად ვარ ვასწავლო რაგბი ყველა იმ ბავშვს, ვის ოჯახსაც გადასახადის გადახდის საშუალება არ აქვს. ერთი წლის წინ გადაწყვიტა, რომ სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის რაგბი ესწავლებინა. თავიდან გუნდში 7 ბავშვი ყავდა. მერე ნელ-ნელა გამრავლდნენ და დღეს რაშებში 80-ზე მეტი ბავშვი თამაშობს. თუ ადრე სტადიონამდე მათ მისაყვანად პატარა ავტობუსი ქირაობდა, დღეს უკვე 2 დიდი ავტობუსი ჭირდება. შეიძლება ყველა რაგბისტი არ გამოვიდეს, მაგრამ ისეთ კარგ უნარჩვევებს გამოიმუშავებს რაგბი, რომ ადამიანობას, კაცობას და ერთმანეთის სიყვარულს ძალიან მაგრად ისწავლიან და კარგი კაცები გაიზრდეთ. ერეკლე 9 წლის იყო, როდესაც რაგბის თამაში დაიწყო. ჯერ საქართველოში კლუბ ლელოში თამაშობდა. შემდეგ როტერდამში წავიდა. მერე რამდენიმე წელი საფრანგეთში გაატარა. ავიდა გააყოლე ხელი გააყოლე. სულ ვაკვირდებოდი იმათ ვარჯიშებს, იმათ განვითარებას, იმათ მიდგომას ბავშვებთან, რომელიც ძალიან უნიკალური მიდგომა აქვს, ძალიან კარგად უდგებიან მწვრთნელები
მინდოდა რომ ჩემი გამოცდილება, ჩემი ნასწავლი იქ საფრანგეთში შეძენილი, ევროპაში შეძენილი გამომიყენებინა ჩემ ბავშვებზე. სანამ საზღვარგარეთ მიღებული გამოცდილებით საქართველოში დაბრუნებას გადაწყვეტ და კონტრაქტის მიხედვით ანდორაში უნდა წასულიყო. თუმცა კონტრაქტი გაფრენამდე რამდენიმე კვირით ადრე დაარღვია. საკმაოდ კარგი შემოსავალი მექნებოდა, საკმაოდ კარგი პირობა მექნებოდა, საკმაოდ ცივილიზებული, კარგ გამართულ ქვეყანაში ვიცხოვრებდი და ბოლო წამს დავარღვიე კონტრაქტი, დაურეკე ჩემს აგენტს და უთხრე რომ მეთქი უნდა წავიდე ჩემ ქვეყანაში და აუცილებლად უნდა გავაკეთო ის, რაც მეთქი ყველაზე მაგრად გამიხარდება და ყველაზე მაგრად წაადგება ჩემ ქვეყანას და ჩემ ბავშვებს. საქართველოში დაბრუნებულმა მალევე გუნდი დაარეგისტრირა. ზაფხულის პერიოდი იყო აგვისტო და რომ გადავწყვიტე რომ ეს გუნდი უნდა დამეარსებინა ოფიციალურად იუსტიციის სახლში. ბოლო 105 ლარი შევკარით მე და მამაჩემმა, რაღაც ამეხმარა, მამაჩემმა მომცა იქ ფული, მე ჩემი ფული დახარჯული მქონდა უკვე და წავედით იუსტიციის სახლში და დავარეგისტრირეთ კლუბი რაში. დავიდა ჩვეულებრივად მოშვა. იმ დღიდან დაიწყო ჩემი ცხოვრება, აი 100% კარგისკენ და პოზიტივისკენ შეიცვალა და ძალიან ბედნიერი ვარ ამ ნაბიჯის, რაც მე გადავდი. სულ ყოველთვის ოცნება მქონდა, რომ მე ყოველთვის უნდა მეკეთებინა ეს საქმე, რაც არის მწვრთნელობა. მე მთელი ცხოვრება სანამ ჯანზე ვიქნები, ყოველთვის მაგ საქმეს გავაკეთებ და ყოველთვის მწვრთნელი ვიქნები. რაცა უნდა დირექტორი გავხდე და რაცა უნდა ძალიან ძლიერი კლუბი გახდეს ეს გუნდი. ისე მაგრად მიყვარს, მართლა ძალიან მაგრად მიყვარს ეს საქმე. უყურე როგორ მაკარდა. ეს ბავშვები ისე მიყვარს და ამათან ურთიერთობა ისე მიყვარს, რომ აი როგორც დედას და მამას უნდა, რომ აი უნიკალური შვილი გაიზარდოს. ხო და ყველანაირ თითოეულ დეტალს აქცევს ყურადღებას, რომ აი განათლებაში, სწავლაში, ქცევაში აი ზუსტად ეგეთ ყურადღებას ვაქცევ ამ ჩემ ბავშვებს, რომ აი ზუსტად მინდა რომ ისეთი მაგარი ბიჭები გაიზარდნენ, რომ არაფრით არ განსხვავდებოდნენ აი ძალიან განვითარებული ქვეყნების მორაგბეებისგან. წამოვიდეთ ნახე როგორი დაცვითო. მალე ყველამ გაიგო რომ ერეკლე რაგბის გუნდისთვის სოციალურად დაუცველ ბავშვებს ეძებდა. სურველები მაშინვე გამოჩნდნენ. მერე სტადიონის ძებნა დაიწყო. იპოვა ადგილი და საკუთარი ხარჯებით მოაწესრიგა. ეხლა სადაც ვიმყოფებით, აქ იყო ძალიან ცუდი მოვიდანი. როცა გავაჟღერეთ ჩვენ უბანში რომ რაგბის კლუბი უნდა გახსნილიყო სტადიონისთვის, ამოვედით მთელი უბანი აქ თითოეული ქვა, თითოეული ბუგაროკი ხელით ვასწორეთ, ყველაფერი ჩვენი ხარჯებით გავაკეთეთ. შემდეგ ამოვიყვანეთ გრეიდერი, რომელიც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, რომ ძალიან დიდი სამუშაო გაწია, გაასწორა ეს ადგილი სულ. ამოვიტანეთ შტანგები, ჩავარჭეთ და აი ძალიან ბევრი ბედნიერი ადამიანი დადის დღესდღეობით ნახალოკაში, რომ აი ესეთი რაღაცა ყველამ ერთად შევძელით. სამომავლოდ გეგმავთ ამ სტადიონის გაფართოვებას, ტრიბუნების გაკეთებას, გასახდელების გაკეთებას და ბევრ კაი რამეს ვაკეთებთ სამომავლოდ და სრულ ყოფილამდე მივალთ იქამდე, რაც არის სრული სტანდარტული სტადიონი. როცა სტადიონი მოაწყო, შემდეგ წავიდა და რაშებისთვის სათამაშო ფორმები შეუკვეთა. ერეკლეს დიდი გეგმები აქვს. ამბობს, რომ მის რაშებს რამდენიმე წელიწადში ყველა გაიცნობს. ჩემთვის რაგბი ნიშნავს ცხოვრებას, კაცობას, მეგობრობას, გვერდში დგომას. ყოველთვის მინდოდა, რომ ამ ქვეყნიდან ისე არ წავსულიყავი, რომ ჩემი კვალი არ დამეტოვებინა, კაი საქმე არ გამეკეთებინა და ყოველთვის ოცნება იყო ეს ჩემი და დარწმუნებული ვარ, რომ ისეთ მაგარ ბიჭებს გავსდი, რომ მეც მასახელებენ და თავიანთ ქვეყანასაც. არ არსებობს იმაზე მაგარი შეგრძნება, როცა იცი რომ აკეთებ საქმეს, რომელიც მომავალში შენ ქვეყანას გამოადგენ.
იერუსალიმიდან რამდენიმე კილომეტრში უდაბნო ვედი ქეთელია, სადაც ბედუინები, ანუ უდაბნოში მომთაბარე ხალხი ცხოვრობს. ახალი კვირის რეპორტერებმა სოფო მთივლიშვილმა და ღაზას უკანმა მათთან შეხვედრა გადაწყვიტეს. ბედუინების ძიებაში მიაგნეს ადგილს, სადაც ისინი მუშაობენ. წმინდა გიორგი ქოზიფელის სამონასტრო კომპლექსი, სადაც მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან პილიგრიმები მოსალოცად ჩამოდიან. მონასტერი ბერძენ მართლმადიდებელ ბერებს დაუარსებია და დღემდე აქ ტურისტების ნაკადი არ წყდება. აქ ჩასულ სტუმრებს პირველად ბედუინები ხვდებიან და სთავაზობენ ჭრელ-ჭრელ ნივთებს და სამკაულებს. ახალი კვირის ჟურნალისტებმა გადაწყვიტეს ერთი დღით ამ მონასტერთან თავადაც ბედუინები გამხდარიყვნენ. კადრში მე და ზაზა შუკვანი ვართ. ახალი კვირის რეპორტერები. იერუსალიმიდან სამხრეთით უდაბნოში დილიდან ვეძებთ ბედუინებს და მათ საცხოვრებელ სახლებს, მაგრამ არ გვიმართლებს. დამს მაგარ მოვძებნოთ არ არის. ამასობაში ზემზენიც მიაღწია. ბედუინებთან შესახვედრად იერუსალიმიდან მომავალმა საიდმა წაგვიყვანა. გვითხრა, რომ ვადი ქეთელი არის ერთ-ერთი ადგილი უდაბნოში, სადაც ისინი სახლობენ. ისიც დაამატა, რომ ტურისტულ სეზონზე ბედუინებს სახლში ვერ ვნახავდით. ბედუინები ამ უდაბნოში ცხოვრობენ. მათი სახლები მიმოფანტულია. ძალიან მძიმე და რთული ცხოვრება აქვთ. ფაქტობრივად, ღია ცის ქვეშ არიან. ისინი თავისუფალი ხალხია. ახლა მივდივართ ქრისტიანულ მონასტერში, სადაც ბედუინები დღე მუშაობენ. ეს რადიოა? კი, რადიოა. სადგურს ყურანი ქვია. წმინდა გიორგი ქოზიფელის მონასტერი, რაზეც საიდი საუბრობდა, ვადი ქეთელში მდებარეობს. აქ იერუსალიმიდან 1 საათში მოხვდებით. ეს არის ადგილი, რომელიც პალესტინის ტერიტორიებში შედის. მისი არაბული სახელი მარჯარია. კლდეში გამოკვეთილი სამონასტრო კომპლექსი ბერძენ მართლმადიდებელ ბერებს დაუარსებიათ. ეს ისტორიული ადგილია, ბიზანტიური არქიტექტურის შედევრი. ამ მონასტრის ისტორია მე-5 საუკუნიდან იღებს დასაბამს. ბერები აქ დანარჩენი სამყაროსგან იზოლირებულად ცხოვრობდნენ. მათ ეს ადგილი შეგნებულად შეარჩიეს. ადამიანებისგან ძალიან შორს რომ ეცხოვრათ. თან შეარჩიეს ისეთი ადგილი, სადაც წყალი ექნებოდათ და ამავდროულად იზოლაციაში იქნებოდნენ. ისინი მთელ ცხოვრებას ლოცვაში ატარებდნენ. მონასტერში მოსულმა პილიგრიმებმა იციან თქმულების შესახებ, რომელიც 614 წელს მომხდარა. მაშინ, როცა სპარსეთის ჯარს პალესტინის ტერიტორია დაუპყრია. სპარსეთის ჯარის პირველ სამიზნედ ქრისტიანები იქცნენ. დაანგრიეს არაერთი ტაძარი. აქაც მოვიდნენ, სადაც ყველაზე მეტი ბერი ცხოვრობდა. დაუხოცავთ ყველა. ერთის გარდა. ეს იყო წმინდა გიორგი ქოზიფელი. ყველაზე უხუცესი ბერი. სპარსელებს უთქვამთ, ის იმდენად მოხუცია, მაინც მოხვდებაო. წმინდა გიორგი ქოზიფელს მოუწია დახოცილი ბერები დაეკრძალა, და რადგან ამ ადგილას მიწა თითქმის არ არის, მან ბერების ცხედრები კლდეში დამარხა. ასე დამკვიდრდა აქ კლდეში ბერების დაკრძალვის ტრადიცია. ამ ადგილას სამონასტრო ცხოვრება მაინც გაგრძელდა. ამასობაში მონასტერთან მოვედით და როგორც მოსალოდნელი იყო, ბედუინები სწორედ აქ დაგხვდნენ. სოფიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული პილიგრიმებისთვის აქ მოხვედრა ალბათ უფრო მარტივია, ვიდრე ბედუინებისთვის უარის თქმა, იყიდონ ქუდები, ჩანთები, შარფები, სამკაული. ისინი აქ მთელი დღის განმავლობაში ერიან ტურისტებს და ნივთებთან ერთად ვიტამინებსაც თავაზობენ.
დილით 8 საათზე მოვდივარ იერიქონიდან. თითქმის 40 წელია აქ მუშაობ. საღამოც 5 საათზე ვრჩები და მივდივარ. მე 15 შვილი მყავს და 3 ცოლი. შრომატევადი სამუშაოა. რთულია ტურისტები დაარწმუნო, რამე იყიდონ. მუსას ნათქვამი გაგვიკვირდა. ამიტომ გადავწყვიტეთ, ცოტა ხნით ბედუინები გამხდარიყავით და ნივთების გაყიდვა მათსავით გვეცადა. დავალება მიღებულია, უნდა გავყიდოთ თითო $5. Hello. Do you want this bag? Do you want bag? Welcome, welcome. Do you want this bag? No? $5. $5 for you. Oh, yes. Do you want hats? No, I have. Hello, do you want bags? But there come work. თქვენ წადი იქ იმუშავე. ჩემთან ერთად ნუდგა ხარ. ზართული ყოფილა ბედუინობა. გარდა იმისა, რომ ბედუინები ცდილობენ ტურისტებს სამახსოვრო ნივთები მიჰყიდონ, ისინი მათთვის გრძელი და დამღლელი გზის შემსუბუქებაზეც ზრუნავენ. წარმოიდგინეთ, მონასტრამდე რომ მიხვიდეთ, უდაბნოში მცხუნვარე მზის ქვეშ უნდა გაიაროთ თითქმის 3 კილომეტრი. მისვლა უფრო მარტივია, რადგან დაღმართია. აი, უკან აღმართზე კი პილიგრიმები ცდუნებას ვერ უძლებენ და ყველაზე პრაქტიკულ ტრანსპორტს ბედუინებისგან ქირაობენ. აქ ვისაცხედავთ, ყველა ბედუინები ვართ. მუშაობთ, ყიდით ნივთებს, ვირებს ვაქირავებთ ტურისტებზე. ისინი არიან ჩვენი შემოსავლის წყარო. ისინი გვაჭმევენ და გვასმევენ. სულ ეს არის ჩვენი ცხოვრება. ბედუინი უდაბნოში მცხოვრებს ნიშნავს. მომთაბარე ხალხს, ვინც საძოვრების ძებნაში საცხოვრებელ ადგილს ხშირად იცვლის. სწორედ ამიტომ მათი ყოფა რთულია. ბედუინის სახლი ფაქტობრივად დროებითი თავშესაფარია. ასეთ ბინებში თითქმის 15 ბედუინი ერთად ცხოვრობს. So they would go around after ამ ხალხში ბევრი მწყემსი იყო. მათ დაიწყეს მწვანე ადგილების ძებნა, სადაც ცხურის გამოყვება შეძლებდნენ. დროთა განმავლობაში, მით უმეტეს 1967 წლის ომის შემდეგ, ისრაელმა ამ ტერიტორიების ოკუპაცია მოახდინა. დაიწყო დასახლებების მშენებლობა მთელ ტერიტორიებზე და 1000 საუკუნოვანი ტრადიციები დაიკარგა. მას შემდეგ ბედუინებს მძიმე პირობებში უწევთ ცხოვრება. ის რითაც ეს ხალხი გამოირჩევა, არის მათი გულუხმობა და სტუმართმოყვარეობა. გამოირჩევიან ასევე იმით, რომ საკუთარი ხელით ნივთებს ამზადებენ, მაგალითად ხურჯინებს, ჩანთებს, აქლემის ბეწვისგან და ხალიჩებს ულამაზესი ორნამენტებით. ვადი ქეთლში მიმავალი ტურისტი გზად აუცილებლად შეამჩნევს რამდენიმე ბედუინს აქლემით, როგორც მაგალითად ბილალი. ყოველ დილით ადრე დგება იმისთვის, რომ გზავრების ყურადღება მიიქციოს. ვისთვისაც ბედუინის და აქლემის ერთად დანახვა ეგზოტიკური სანახაობა ჩერდება და ჩვენსავით ფოტოს ან კადრებს უღებს. ბილალისთვის ეს შემოსავლის წყაროა. ეს მაშინ გავიგეთ, როცა კადრების გადაღება დავიწყეთ და ბილალი თავის აქლემიანად ადგილიდან გაუჩინარდა. შემდეგ გავარკვიეთ, რომ კონკრეტული თანხის სანაცვლოდ კამერასთან პოზირება მისთვის საყვარელი საქმიანობა ყოფილა. ბილალი სიტყვა ძუნწი აღმოჩნდა. ამ მოხუცმა ბედუინმა კი ენის ბარიერის მიუხედავად გაგვაგებინა საქართველოს მიმართ მისი განწყობა. من أي بلاد أنت؟ من أمريكا، من أستراليا، من جورجيا. جورجيا. ერთი სიტყვით, ვინც ვადი ქეთლში წმინდა გიორგი ქოზიფელის მონასტერში მოხვდებით, გახსოვდეთ, რომ იქ ბედუინები გელიან მათივე ხელით დამზადებული ჭრელაჭულა ნაწარი. ადგილზე აგიტუღებენ ჩაის, წაგიყვანენ და მოგიყვანენ მათივე ტრანსპორტით. მოკლედ, თქვენს მოგზაურობას უდაბნოში სახალისოს გახდიან. სოფო მთივლიშვილს ვაჭრობასა და ბედუინობაში არ გავმართლა, ამიტომ ისევ ჟურნალისტობას მიხედოს ჯობია. არ დაგავიწყდეთ, დაგვიმეგობრდით Facebook-ის გვერდზე, ახალი კვირა, სადაც ყველა რეპორტაჟის ნახვა შეგიძლიათ. ასევე მოგწერეთ საინტერესო ისტორიები და ამბები. მადლობთ, რომ გვიყურებთ და წარმატებულ ახალ კვირას გისურვებთ. ნახვამდის.